მშვიდობისა 28 მარტის საქმიანი ეთერს ვიწყებთ. ზუსტად 7 საათი და 55 წუთია თბილისში ამ დროისათვის ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 6 გრადუსს აღწევს. ძალიან საინტერესო და საქმიანი დღე გველოდება, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად ვიწყებთ. გოგი თოფაძემ სავაჭრო ნიშანი ყაზბეგის 3.650.000-ად გაყიდა. ჯორჯიან კაპიტალმა საქართველოს ლუთის უძველესი სავაჭრო ნიშანი ყაზბეგი და მისი კომერციული აქტივები შეიძინა. ქობულეთში გოლფის მოედანი მოეწყობა მთავრობამ. გოლფის მოედნის მოსაწყობად ინვესტორის პოვნა მოახერხა. მოედნისა და ეგრეთ წოდებული მწვანე ქალაქის მოსაწყობად დაჭერის მთავრობამ კომპანია Green Resorts ქობულეთში 180 ჰექტარამდე მიწა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების პირობით გადასცა. წინასწარი ინფორმაციით კომპანია $9 მილიარდ დახარჯავს ინვესტიციისათვის. საბავშვო ბაღების სააგენტო 2550 აღსაზრდელს პირველადი სამედიცინო დახმარების მიმართულებით გადაამზადებს. თბილისის მერის განცხადებით, საბავშვო ბაღის აღზრდელებისათვის შემუშავებული იქნება სასწავლო პროგრამა, რაც თეორიულ სწავლებას და პრაქტიკულ გაკვეთილებს მოიცავს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, კვალიფიკაცია არის ერთ-ერთი ძირითადი დაბრკოლება ჩვენთან ინვესტიციების განხორციელებაში. გერგი ქობულიამ გუშინ იმ გამოწვევებზე საუბრისას, რომელიც ქვეყნის წინაშე არის, აღნიშნა, რომ 11 მილიონამდე გაიზრდება ტურისტების რაოდენობა საქართველოში რამდენიმე წელიწადში და რა თქმა უნდა, ამხელა რაოდენობის ხალხის მომსახურებას ძალიან დიდი სერვის მანქანა სჭირდება, რომელიც უნდა შეიქმნას. ეკონომიკის მინისტრი არ გამორიცხავს, რომ ეროვნული სიმფონიური ორკესტრი ფილარმონიაში დაბრუნდეს. ქობულიას თქმით, სამინისტროში საპასუხო წერილის განხილვა მიმდინარეობს. გიორგი ქობულიასგან განსხვავებული იყო მისი ყოფილი კოლეგის და ახლა უკვე მიხეილ ბატიაშვილის მოადგილის პოზიცია. მიხეილ გიორგაძე ევრგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის ხელმძღვანელს ნიკოლოზ რაჭველს განდიდების მანით შეპყრობილს უწოდებს. გიორგაძე მას შემდეგ განაცხადა ეს, რაც სიმფონიურმა ორკესტრმა შეგახსენებთ ფილარმონიის ორკესტრის საკუთრებაში გადაცემა მოითხოვა. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო 2018-19 წლის სასწავლო წლისათვის პირველ კლასელთა ასაკობრივი ცენზის გადახედვას არ გეგმავს. რამდენიმე დღის წინ საკანონმდებლო ორგანოში შევიდა პეტიცია, რომლითაც 402 მოქალაქე იმ ბავშვების პირველ კლასში მიღებას მოითხოვს, რომლებსაც 6 წელი 1 იანვრამდე შეუსრულდებათ. შვეიცარულმა სკოლამ ლესროშეს ოპერირება საქართველოში დაიწყო. პროგრამის ხელმძღვანელის განცხადებით, სკოლა არსებობის 65 წლის მანძილზე ქვეყნის გარეთ პროგრამის განხორციელებაზე პირველად დათანხმდა და ამ მიზნით საქართველოა შერჩეული. საცხოვრებელ სახლებთან ელექტროდამტენების დამონტაჟების მოთხოვნით დედაქალაქის მერიაში ამ დროისათვის 59 განაცხადია შესული. ავტომობილებში სიჩქარის შეზღუდვის ტექნოლოგიის გამოყენება 2022 წლის შემდეგ ევროკავშირში სავალდებულო გახდება. შესაბამისი ნორმა ევროკომისიამ უკვე მიიღო. ინიციატივის ავტორები ირწმუნებიან, რომ ნორმა ათასობით ადამიანს სიცოცხლეს გადაარჩენს. ევროკავშირს აქვს გეგმა, რომ საგზაო სიკვდილიანობა 2050 წლისათვის თითქმის ნულამდე შეამციროს. ეს გადაწყვეტილებაც სწორედ ამ გეგმის ერთ-ერთი ნაწილია. ბათუმში 23 ისტორიულ სახლს კულტურული მემკვიდრეობის ობიექტის სტატუსი მიენიჭა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბათუმში 23 სახლს ამ სტატუსთან ერთად თუ კი რაიმე ცვლილება დაუკავშირდება, სწორედ კულტურული ობიექტის ფარგლებში გათვალისწინებული ყველა ეტაპი გაუხდება გასავლელი. ამასობაში თბილისში მორიგი სადაო საკითხი გაჩნდა. არასამთავრობო სექტორი ძველ თბილისში მშენებლობას აპროტესტებს. დედაქალაქის მერის განცხადებით კი ტვერელის სახელობის ეკლესიის მიმდებარედ მშენებლობა კანონთან წინააღმდეგობაში არ არის და ამ ადგილზე არსებული 7 ბარაკის ნაცვლად 2 სამსართულიანი ტერასული ტიპის ლამაზი სახლები შენდება. თბილისში დაუსრულებელ მშენებლობებზე შეღავათები დაწესდება. ამ გეგმაზე კალაძემ სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრისას ისაუბრა. მერმა სამშენებლო სექტორი დაგეგმილი სხვა ცვლილებებიც გააცნო. ექსპლუატაციაში შეუსულ კორპუსებთან დაკავშირებით, მაგალითად, მერია ერთჯერად ამნისტიას გამოაცხადებს. ეს ინფორმაცია ოფიციალურია, თავის მხრივ BMG ადასტურებს ამ ამბავს, რომელიც გუშინ ვიცე-მერმა ამცნო საზოგადოებას. ვიცი,
ბავშვების ფასი რა არის და ერთ წერალს აქვს რომ გაცლებით მეტი დრო არისო დაბადებიდან 5 წლამდეო ვიდრე 5-დან 20 წლამდეო. იმიტომ რომ ბავშვი პირველ წვიმას რო უყურესა და ყოველი წვიმა და თოვლი და ყველა იყო გალაქტიონისთვის, ვაჟა-ფშაველასთვის და ფიროსვაისთვის როგორც პირველი. მე რო გამიჭირდება ვიკითხები ბატონ რეზო თაბოკაშვილს, ბატონ რეზო ცხიძეს, ბატონ ნიკო ჭავჭავაძეს, ბატონ გურამასტიანს, ბატონ ოთარ ნოდიას და ბატონ რომან მიმინოშვილს და ვიღებ იცით იმას გამრჩევას და ეს ხავდა აღარ არის. წერალი უნდა იყოს თავის მკითხველი. იმიტომ რომ მკითხველი თავისთავად არანაკლების შემოქმედი, იმიტომ რომ წერალი არსებობს რომ რამე არ დააკლოს მკითხვას. აი თქვენ ლიტერატურის სიყვარული მარტო წიგნის კითხვა გონია. მაგრამ რასაც წაიკითხავ იმას გააზრება ხომ უნდა. ერთი ის ვიცი რომ აი რამდენიმე თუ არ გავიდა ეს უცოტა უცებ აი რაღაცას დაინახავი ნამდვილობას ვერ წერ ერთადერთი აი 9 აპრილზე მაგ ორნი აქა-იქა ასე ვთქვათ ცხელგულზე რომ დავწერე და რო გავა რამდენიმე თვეს უცოტა და ხანახან 2-3 წელი და რო ატყობ რომ ვეღარ გაექცევი აი მე მოვკიდებ ხოლმე ხელს და ზოგი აი კარგი წერალი წერს კაფეებში წერენ ეგეც გაუგებარი რომ მარტოობის ფასი არაფერი არ არის. რატო გიწერია თუ რადგან ჩვენ გავიმარჯვებთ რომ ეუნებიან ამრჩევას და ეს ღმერთმა დაგვიფაროსო. მე ვთქვა იმიტომ რომ გამარჯვებას კარგია თქვა მაგრამ სიმართლე რომ გაიმარჯვებთ მაგრამ გამარჯვებით მე ძალიან ხშირად ხდებიან იმ წინა დამარცხებს და უარესებიც კი და გამარჯვება ხანახან აფუჭებს იცით ხალხს. ორი ინგლისელი მწერალი იყო ჩამოსული ითვლებოდნენ ესეთი თანამედროვე ცოცხალ კლასიკოსებთან და ეს კაცი მეუნება რომ ესა მე ისეთი ვედნიერ ფიგზდენ თავი რომ საქართველოში ესე უყარს კიპლინგი და თუ შეიძლება ისო ორ კვირაში რომ ჩაუმბრძანდე თუ ჩემთან ფონი ლივერპული თქვა შობლიური ქალაქშიო და იქიდან ჩემი თვითმფრინავითო გადავფრინდეთო ინდოეთში და კიპლინგის საყვარელ ადგილებს გაჩვენებთ ჯუნგლებში და აქ ზის ხო ვინ ეყოლებოდა იმას თარჯმანი გაკანებული გაგებიშნიოდა ვერ შეუნები რომ რივიზნოია საქმე დიდა დამნეული გონი ხელჩაქრეული ჩემს მე მინდა დიდი სიამოვნებით გამოვაცხადო ლიტერატურული პრემია საბა ქართული ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლისათვის გადაეცემა ბატონ გურამ დოჩანაშვილს. ხანახან ყველა ზნელი და სერიალად ადვილად იკითხე. ძალიან მშვიდობისა, დაგვიანებული მილოცვა ჩვენგან გურამ დოჩანაშვილს და მადლობა ამ ვიდეოს შემქმნელებს, რომ ასეთი შესაძლებლობა მოგვეცემთ. შეუძლებელია მოძებნო სიტყვები და იპოვო შესაფერი იმისა, რომ ყველაზე მარტივი საუკეთესო სურვილების გაგზავნა შეძლო, უბრალოდ ჯანმრთელობა დიდხანსყოფნა და ძალიან ეგოისტურად ჩვენთან კიდევ ბევრი ხნით დარჩენა უსურო. გილოცავთ ბატონო გურამ. და ვიდრე ის წამი დაძინებამდე, როცა ყველამ ვიცით ჩვენ ვინ ვართ მოვა, მოდით ვიყოთ საქმიანები და საკმარისად საქმიანები იმისათვის, რომ ერთი წამი წინასთან შედარებით დღეს უკეთესად გვახსენებდეს.
Მოკლედ საქმიან დილას ვიწყებ და ვიწყებ ძალიან საინტერესო ამბებით. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის მიხედვით საგარეო ვაჭრობის თავისუფლებით საქართველოს მსოფლიოში მეხუთე ადგილზეა. 100 მაქსიმალური ქუნიდან ჩვენს ქვეყანას 98.6 ქულა აქვს. პოზიციონირება გასულ წელთან შედარებით გაუმჯობესებული გვაქვს, მაგრამ შარშან საქართველოს იყო მე-6 ადგილზე. საგარეო ვაჭრობის თავისუფლება ორი კრიტერიუმით განისაზღვრება, ეს არის ტარიფების დონე ვაჭრობაში, ექსპორტი და იმპორტი და არასატარიფო ბარიერების არსებობა. საქართველოს საშუალო საიმპორტო ტარიფი არის 7%, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია. დაბალი მაჩვენებელი კი განპირობებულია იმით, რომ საქართველოს უმეტეს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები აქვს. არასატარიფო ბარიერები კი თავის მხრივ მოიცავს რაოდენობრივ და ხარისხობრივ შეზღუდვებს ვაჭრობაში, მაგალითად როგორიც არის რაოდენობრივი კვოტები, ტექნიკური ბარიერები, ლიცენზიები, ნებართვები, ანტიდემპინგური ღონისძიებები, ემბარგო და ასე შემდეგ. საქართველოში არასატარიფო ბარიერების დონე საკმაოდ დაბალი არის და იშვიათ შემთხვევაშია გამოყენებული მხოლოდ. თავისუფალი საგარეო ვაჭრობა ქვეყნის ეკონომიკის ზრდის და განვითარების ხელშემწყობი მნიშვნელოვანი ფაქტორია და მოდით ვნახოთ ქვეყნების ათეული, რომელიც ამ შესაძლებლობას ყველაზე კარგად იყენებენ. მსოფლიოს ტოპ 10 ქვეყანას შორის საგარეო ვაჭრობის თავისუფლებით ლიდერი არის ჰონკონგი და მას სინგაპური მოჰყვება. შემდეგ უკვე ახალი ზელანდია, ჩილე და საქართველო პოზიციონირებენ. ათეულში ასევე არის მავრიკი, ალბანეთი, ავსტრალია, სვაზილენდი და შვეიცარია. თავისუფალი ვაჭრობაც მოქმედებს და მის ასათვისებლად სამუშაოც ბევრი გვაქვს. უახლოეს დღეებში, ვინც ლიეტუვას ეწევით, საქმიანი დილის ეს ეთერი არ უნდა დაგავიწყდეთ. ლიეტუვის დედაქალაქში მოგზაურობისას უკვე შეგიძლიათ, რომ ქართველების ქუჩას ესტუმროთ. ვილნიუსში საქართველოს საპატივსაცემად ქუჩა სახელად ქართველი სტრით არის გახსნილი. ლიეტუვაში ახლა ღონისძიება საქართველოს კულტურის გაზაფხულის ლიეტუვაში 2019-დან მიმდინარეობს და მისი პრეზენტაციაც სწორედ ამ ქუჩის გახსნით დაიწყო. ქუჩა კულტურის დღეების ფარგლებში ვილნიუსში საქართველოს ელჩმა და თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრის ანსამბლ სულიკოს მომღერლებმა გახსნეს და გარდა იმისა, რომ ოფიციალური ვილნიუსი საქართველოს როგორც საქართველოს ისე მოიხსენიებს და არა როგორც ჯორჯიას ან კიდევ უფრო მით უმეტეს გრუზიას, ვილნიუსში ჩასულება არც თბილისის სახელობის სკვერი უნდა გამოტოვოთ, მოკლედ ამბობენ, რომ მშვენიერი ნიავი უბერავს იქეთაცო. ქობულეთში კი მალე გოლფ კლუბი გაიხსნება, ნიავის რა გითხრათ, მაგრამ სივრცე, რომელიც წინასწარი ანონსით იქ უნდა გაჩნდეს, ნამდვილად შთამბეჭდავად გამოიყურება. მთავრობამ გოლფის მოედნის მოსაწყობად ინვესტორი იპოვა და მისი წარდგენა გუშინ მოხდა. ადგილზე პრემიერ-მინისტრი ჩავიდა და სიტყვით გამოსვლისას მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ ქობულეთში მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო კურორტი გაშენდება და ამისთვის 9 მილიარდი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. ბახტაძე იმასაც ამბობს, რომ პროექტის თანახმად გათვალისწინებულია გოლფის, საფეხბურთო და საჩოგბურთო კორტების მშენებლობა, სხვადასხვა ზომის საცურაო აუზების მოწყობა და ასე შემდეგ. უნდა აიგოს ჯამში 250 ნომრიანი მაღალი კლასის სასტუმროც. მეგობრებო, მივესალმები ჩვენს აჭარაში, ჩვენს ულამაზეს კუთხეში, რომ საქართველოში ჩვენ მოვიზიდოთ ჩვენი პროექტი, რომლის პრეზენტაციასაც დღეს ყველანი ვესწრებით, იქნება მულტიფუნქციური. ჩვენ საუბრობთ FIFA-ს სტანდარტების საფეხბურთო მოედნებზე, საჩოგბურთო კორტებზე და სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე კარგ გოლფის ინფრასტრუქტურაზე. ეს საშუალებას მოგცემს, რომ საქართველოში ჩვენ მოვიზიდოთ ის ტურისტები, რომლებიც დღეს ვერ განიხილავენ საქართველოს ტურისტულ ცენტრად იმის გამო, რომ ჩვენ არ გვაქვს ეს ინფრასტრუქტურა. მე მსურს მადლობა გადაუხადო ჩვენს ინვესტორებს, რომლებსაც მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ საქართველოში ეს უპრეცედენტო ინვესტიცია განეხორციელებინა. პროექტის მიხედვით ქობულეთში 180 ჰექტარზე მულტიფუნქციური მწვანე ქალაქი 3 წელიწადში უნდა აშენდეს. ამისთვის აჭარის მთავრობამ კომპანია Green Resorts ქობულეთში მიწა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების პირობით გადასცა. მიწის ნაკვეთები ზღვიდან 700 მეტრში ფიჭვნარის თავისუფალ ტურისტულ ზონასა და ქობულეთის სახელმწიფო ნაკრძალთან მდებარეობს. ქობულეთში მდებარე სამ ნაკვეთზე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ Green Resort-თან ნასყიდვების ხელშეკრულებები 2019 წლის 21 მარტს
სულ რამდენიმე დღის წინ გააფორმა, ნაკვეთების საერთო ფართობი კი 1,796,308 კვადრატული მეტრია. პათუმალები წერს, რომ შპს Green Resorts-ი რეგისტრაციის დროს როგორც golf resort იყო დარეგისტრირებული. 2018 წლის ივნისში ის ლევან შერაზადაშვილმა დაარეგისტრირა სლოვაკეთის მოქალაქემ. კომპანიის წილები კი აი ასე ნაწილდება, ის 25%-ის ფლობელია და ამავე დროს კომპანიის დირექტორი. ასევე კომპანიაში წილს ფლობენ ჩეხეთის მოქალაქეები რედეკ ბრაზდამი 25% და მარეკ საკიმი 50%-იანი წილით. 2018 წლის ოქტომბერში შეიცვალა საფირმო სახელწოდება და ამასთან მარეკ საკიმ კუთვნილი წილის ნახევარი ერთგვარად მიყიდა ასევე ჩეხეთის მოქალაქეს რომან ვივოდას. შესაბამისად Green Resorts-ის წილებს დღეს თანაბრად ფლობს 4 პიროვნება. კომპანიის დირექტორი კი კვლავ ლევან შერაზადაშვილია. ლევან შერაზადაშვილი 50% წილს ფლობს ასევე შპს ელერ კომპანიაში და ამავე კომპანიის ერთ-ერთი დირექტორია. ქობულეთში გოლფის საკურორტო კომპლექსის ასაშენებლად ინვესტორებს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო გასული წლიდან ეძებდა. მაშინ სხვათა შორის ისევ ბათუმელებმა დაწერეს, რომ აჭარის მთავრობა ინვესტორისათვის 240 ჰექტარი ტერიტორიის გადაცემის პირობას იძლეოდა. ასევე პირობებს შორის იყო ის, რომ ხელმისაწვდომ მიწის ნაკვეთებს მისცემდნენ. ტერიტორია დაკავშირებული უნდა ყოფილიყო ქობულეთის თავისუფალ ტურისტულ ზონასთან. ამავე პირობებში გათვალისწინებული იყო კომუნალური სისტემის მოწესრიგება, მუნიციპალური მომსახურების უზრუნველყოფა და ისევ ბათუმელების ინფორმაციით გოლფის მოედნებისა და მწვანე ქალაქის მშენებლობის პირობით მთავრობამ ქობულეთში მიწის ნაკვეთები Green Resorts ჯამში გადასცა 6,40,265 ლარად. სახელშეკრულებო პირობით კომპანიამ ამ ტერიტორიაზე 250 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს, თუმცა გუშინ პრემიერ-მინისტრის მხრიდან კიდევ უფრო გაზრდილი რიცხვი იყო დასახელებული. ნახავთ, 3 წლიანი ვადა აქვს კომპანიას იმისათვის, რომ კონკრეტული შედეგები გვაჩვენოს და დარწმუნებული ვარ, რომ ამ პერიოდის განმავლობაშიც დავინახავთ რა ტემპებით ვითის სამუშაო. მნიშვნელოვანია ნამდვილად ინვესტიცია და თუ ეს ინვესტიცია ჯამურად 9 მილიარდ ლარს მიაღწევს, კიდევ უფრო საინტერესო უნდა იყოს ქვეყნისათვის. ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო სტატისტიკა შემოგთავაზა სხვათა შორის გუშინ Forbes-მა, მსოფლიო ბანკის ინფორმაციით 2017 წელს, ანუ 2018 წლის წლიური მაჩვენებლები ჯერ არ არის გამოქვეყნებული და ეს უახლესი მონაცემებია პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წმინდა შემოდინების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, ანუ 355 მილიარდი დოლარი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დააფიქსირა. თუმცა შტატების მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ ინვესტიციების მოცულობა პროცენტებში რომ დავითვალოთ ძალიან დაბალი გამოდის 1,8%. მეორე ადგილს ნიდერლანდები იკავებენ ჯამურად 317 მილიარდი დოლარის ინვესტიციით და მთლიანი შიდა პროდუქტთან შეფარდება 38%-იანია. ნიდერლანდები ინვესტიციების მოშეპოსთან თანაფარდობით მეორე არის მსოფლიოში. მესამე ადგილზე კი ჩინეთი გვხვდება 168 მილიარდი დოლარით და მეოთხე ადგილზე ჰონკონგი 122 მილიარდი დოლარით. GDP-ის მიმართ ინვესტიციების სიდიდით პირველ ადგილზე კვიპროსია, სადაც 2017 წელს წმინდა უცხოურმა ინვესტიციებმა GDP-ის 50% შეადგინა, ანუ 11 მილიარდი დოლარი. ალბათ ვალუტაში არც ისე ბევრი ჩანს, მაგრამ თანაფარდობა ნამდვილად შთამბეჭდავია. მთლიან მსოფლიოში 2017 წელს სულ 2 ტრილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა, რაც 9 ტრილიონით ნაკლებია სხვათა შორის 2016 წლის მაჩვენებელზე. ამ ინვესტიციების მოლოდინში ბიზნესის განვითარებისათვის და ასე შემდეგ საქართველოს ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება აქვს გასაკეთებელი და სხვათა შორის გუშინ ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ ინვესტიციების მოზიდვისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დაბრკოლება არის კვალიფიციური კადრები. წლიურად 50,000-მდე ადამიანი რომ გადავამზადოთ და მათგან წელიწადში 70% მაინც დავასაქმოთ, 2025 წლისათვის 500,000-მდე სამუშაო ადგილს შევქმნით, გათვლები ეკონომიკის მინისტრმა ამ ფორმით პროფესიული გადამზადების პროგრამის ხსნის ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას დამსწრეებს გაუზიარა. ქობულია ამბობს, რომ პროფესიული გადამზადება რეგიონებში დაიწყება, რომელშიც აქტიურად იქნებიან ჩართულები როგორც სახელმწიფო, ისე კერძო სტრუქტურები. მისივე თქმით, უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები ქონების მართვის სააგენტოსთან დამატებითი შენობა-ნაგებობების გამოყოფის მიზნით, რომელიც არა მხოლოდ დედაქალაქში, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონულ ცენტრებში უნდა შეიქმნას. მინისტრის ინფორმაციითვე სახელმწიფო მოლაპარაკებებს აწარმოებს კერძო სტრუქტურებთანაც იმისათვის, რომ წელიწადში 50,000-მდე გაიზარდოს გადამზადებული ადამიანების რაოდენობა და ქობული ამბობს იმასაც, რომ 2025 წლისათვის 500,000-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნება, რაც საქართველოს ეკონომიკისათვის რევოლუციური ცვლილება უნდა იყოს. მისივე შეფასებით ეს გახდება ქვეყანაში ცხოვრების დონის პრაქტიკულად გაორმაგების შესაძლებლობა, რაც სიღარიბის აღმოფხვრას ხელს შეუწყობს.
ქობულიამ გუშინდელ პრეზენტაციაზე ძალიან ბევრი ისაუბრა. გადამზადება კი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხრიდან წელს პროფესიული გადამზადების კურსების უზრუნველყოფას უკავშირდება და ტურიზმის ინდუსტრიაში უკვე დასაქმებულებისათვის, ასევე დასაქმების მსურველებისათვის იქნება ის გათვლილი. კვალიფიკაცია ეს არის ერთ-ერთი ძირითადი დაბრძოლება ჩვენთან ინვესტიციების განხორციელებაში და ეს ეხება ისევ და ისევ იმეორება არა მარტო უცხოურ ინვესტიციებს, არამედ ქართულ ინვესტიციებს. დღეს ჩვენ დავაანონსეთ ოფიციალურად მასშტაბური პროგრამის დაწყება პროფესიულ გადამზადებაში. ლაპარაკი ქონდა ორ ძირითად სექტორზე, ეს არის ტურიზმი და საინფორმაციო ტექნოლოგიები. რატომ ტურიზმი მიგელაპარაკე, რომ ეს არის ჩვენი ძირითადი სექტორი და აქ ჩვენ გვინდა ავწიოთ მოსახურების ხარისხი და დავამატოთ აგრეთვე მოსახურეობის და ტურიზმის სფეროში დამატებითი ადამიანები, ვინც შეძლებენ რომ უზრუნველყონ ტურიზმის ზრდა და იმ ტურიზმის ზრდის მომსახურება, რომელსაც ჩვენ ველოდებით მომავალ წლებში. თავრესი არის ის, რომ ამით შეიქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები და მეორეს მხრივ რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მეტ ადამიანს სრულებით უსასყიდლოდ მივცემთ იმის საშუალებას, რომ მათ შეიძინონ ახალი პროფესია ან გააუმჯობესონ მათი მომსახურების უნარჩვევები. მოკლედ გუშინდელ პრეზენტაციაზე ითქვა, რომ ტრენინგები მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიმართება ყველა რეგიონში და ტურისტულად დატვირთულ ქალაქსა თუ დაბაში. სასწავლო კურსები ჩაუტარდებათ განთავსების კვების და აგროტურისტული ობიექტების თანამშრომლებს, კულტურული ტურიზმის და ღვინის გიდებს, ასევე სამთო გამყოლებს, მუზეუმის თანამშრომლებს, სათავგადასავლო ტურიზმის ინსტრუქტორებსა და სხვა ყველა დანარჩენი მიმართულებით ამ სფეროში დასაქმებულებს. სულ წლის განმავლობაში 1500 ადამიანის გადამზადებაა ქობულიამ ისიც თქვა, რომ 11 მილიონამდე ტურისტის გამასპინძლება უახლოეს პერიოდში მოგვიწევს და დიდი სიამოვნებით შეგვიძლია შევაგებოთ სიტყვა და ისიც ფაქტია, რომ პროფესიული გადამზადება ბევრი მიმართულებით ამ ნაწილში არ გვაწყენდა, რა თქმა უნდა, საინტერესო იქნება ამ პროექტების განხორციელების მიმდინარეობაც. ამასობაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა განათლების შრომის ბაზრის მოთხოვნად პროფესიებთან თავსებადობის საკითხიც გამოიკვლია და ეს არანაკლებ საინტერესო უნდა იყოს ალბათ ეკონომიკის სამინისტროსათვის. აღმოჩნდა, რომ ქვეყნის ძირითადი მონაცემებისა და მიმართულებების დოკუმენტების მიხედვით განსაზღვრული პრიორიტეტული პროფესიები შრომის ბაზრის საჭიროებებთან უბრალოდ შეუსაბამოა. აუდიტის ანგარიში მოყვანილია ისეთი შემთხვევები, როდესაც ოფიციალური დოკუმენტებით პრიორიტეტად აღიარებულ მიმართულებაზე სტუდენტის მიღება საერთოდ არ არის გამოცხადებული. აუდიტის დასკვნას თათია ჩაფიჩაძე გაეცნო, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება და ამ დასკვნის დეტალებს ჩვენს გაგვიზიარებს თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის, დიახ, მიუხედავად იმისა, რომ დეკლარირებულად განათლების სისტემასა და შრომის ბაზრის თანხმედრაზე ყველავ თანხმდებით, აუდიტის დასკვნაში პირდაპირ წერია, რომ უმაღლესი განათლების პრიორიტეტული მიმართულებები შრომის ბაზარს არ შეესაბამება. შესაბამისად, ის 7 პროგრამა, მათ შორის აგრარული, საბუნებისმეტყველო, სოციალური და ჰუმანიტარული მეცნიერებები, ასევე განათლება და ინჟინერია, რომელიც საქართველოს პრიორიტეტად აღიარა, გამოწვევებს ვერ პასუხობს და შესაბამისად შეუსაბამოა. უმაღლესი განათლებისა და შრომის ბაზრის თავსებადობა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა 8 სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგალითზე შეისწავლა და 2013-2017 წლებს მოიცავს. თათია, რა არის მიზეზი, რის გამოც პრიორიტეტული მიმართულებების სწორად განსაზღვრა ვერ მოხდა და შესაბამისად ვერ დადგა შედეგი, რაც თავში იყო მიზნად დასახული და გათვლილი. აუდიტის კვლევა ამბობს, რომ ამის მიზეზი ის გახდა, რომ პრიორიტეტული მიმართულებების განსაზღვრისას შესაბამისი ბაზრის კვლევა არ ჩატარებულა. შედეგად არ არის გამოკვლეული შერჩეული საგანმანათლებლო მიმართულებების თავსებადობა ქვეყნის საჭიროებებთან. აუდიტის ანგარიში დასახელებულია შემთხვევები, როდესაც ისეთი დარგები, რომელიც ქვეყნისთვის აქტუალური გამოწვევაა, სტუდენტების დაბალი რაოდენობის მაჩვენებლით ხასიათდება. მოყვანილია ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ოფიციალური დოკუმენტით პრიორიტეტად აღიარებულ მიმართულებებზე სტუდენტების მიღება საერთოდ არ გამოცხადებულა. მაგალითისთვის ასეთი იყო ვეტერინარიის პროგრამა, რომელზედაც 4 წლის განმავლობაში აუდიტის მოკვლევის ობიექტ უნივერსიტეტებს მიღება საერთოდ არ გამოუცხადებიათ. პრიორიტეტულ პროფესიებში საერთოდ არ იყო გათვალისწინებული შრომის ბაზარზე მოთხოვნადი ინკლუზიური განათლების სპეციალისტი. 5 წლის განმავლობაში ამ პროგრამაზე მხოლოდ 51 სტუდენტი ჩაირიცხა. ასევე მოთხოვნად პროფესიაზე გარემოს დიზაინერის სპეციალობაზე კი მხოლოდ 15 სტუდენტი სწავლობდა. ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც
რომელთაც პრიორიტეტულ სასწავლო პროგრამებად აღიარებულია ისეთი მიმართულებები, რომლებიც გამოირჩევა სტუდენტების მაღალი რიცხოვნობით, ხოლო ისეთი დარგები, რომლებიც ქვეყნისთვის აქტუალური გამოწვევაა და სტუდენტების დაბალი რიცხოვნებით გამოირჩევა, არ მიიჩნევა პრიორიტეტად, რაც არ არის თავსებადი პროგრამის მიზნებთან. და საინტერესო ამ კვლევის პერიოდში ალბათ 2013-2017 წლებში ანუ სტუდენტების რამდენმა პროცენტმა აირჩია პრიორიტეტულად აღიარებული პროფესიები, რაც ამბობს სტატისტიკა. მხოლოდ 16%-მა ეროვნული გამოცდების ჩაბარებისას კი აბიტურიენტებმა ასეთი პროფესიები საშუალოდ მე-11 რიგის პრიორიტეტად აირჩიეს, რაც მიუთითებს იმ ფაქტზე, რომ შერჩეული მიმართულებები ვერ გახდა პოპულარული. აქვე უნდა ითქვას, რომ 2017 წლიდან უნივერსიტეტები თავად არიან უფლებამოსილნი განსაზღვრონ პრიორიტეტული სასწავლო პროგრამები, რომლებსაც დაფინანსებდა სახელმწიფო, ხოლო სამინისტროს არ აქვს შემუშავებული მექანიზმი, რომლის მიხედვით შეფასდება უნივერსიტეტის მიერ წარდგენილი პრიორიტეტული პროგრამები. რამდენად შეესაბამება შერჩეული მიმართულებები ქვეყნის საჭიროებებს. შედეგად აღნიშნული ცვლილებების შემდეგ პრიორიტეტული სასწავლო პროგრამების რაოდენობა გაზრდილია 1.5-ჯერ, ხოლო საბაზო წელთან შედარებით 3.5-ჯერ, რაც არ არის დასაბუთებული შესაბამისი კვლევებით. პრიორიტეტული მიმართულებების შერჩევისა და მისაღების სტუდენტების რაოდენობის განსაზღვრის პროცესში სამინისტრო და უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები არ ითვალისწინებენ შრომის ბაზრის ტენდენციებს, რაც ქმნის სტრუქტურული უმუშევრობის გაზრდის რისკებს. კერძოდ 2018 წლის ივლისის მდგომარეობით დასაქმებულია პრიორიტეტული მიმართულებების კურსდამთავრებულთა 41%, მათგან საკუთარი პროფესიით კი მხოლოდ 9%. ამ ყველაფრის გათვალისწინებით კვლევაში აღნიშნულია, რომ უნივერსიტეტებს შორის მისაღების სტუდენტების ლიმიტებს სამინისტრო არაოპტიმალურად ანაწილებს. არ ითვალისწინებს წინა წლების გამოცდილებას ადგილების ათვისების მხრივ და დადგენილი ლიმიტები მომდევნო წლებშიც უცვლელად რჩება. აღნიშნული გარემოება დაფინანსების არსებული წესის პირობებში იწვევს სახსრების არაპროდუქტიულ ხარჯვას. ამავე ანგარიში ვკითხულობთ, რომ 2013-17 წლებში პრიორიტეტული მიმართულებების დასაფინანსებლად გათვალისწინებული იყო დაფინანსების ორმაგი წყარო, როგორც პროგრამული დაფინანსება დაახლოებით 130 მილიონი ლარით, ასევე სახელმწიფო სასწავლო გრანტი დაახლოებით 16 მილიონი ლარის ოდენობით. აღნიშნულმა მოდელმა კი 23%-ით გააძვირა ხარჯი ერთეულთან მიმართებაში, რაც მიუთითებს მოდელის არაპროდუქტიულობაზე. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო არის აუდიტის ანგარიში ამ ნაწილში და დარწმუნებული რომ აქაც იქნება გარკვეული რეკომენდაციები, რომელიც თან ახლავს ხოლმე აუდიტის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშებს. რას ამბობს რეკომენდაცია ამ ჯერზე? პირველი რეკომენდაცია ეხება პროგრამების ყოველწლიურად შეფასებას და განახლებას ქვეყნის საჭიროებასთან შეუსაბამო გადაწყვეტილებების მიღების რისკის თავიდან ასაცილებლად კი მიზანშეწონილია სამინისტრომ შეიმუშაოს მექანიზმი, რომლის მეშვეობით უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები მხოლოდ დადასტურებული საფუძვლით შეძლებენ პრიორიტეტული სასწავლო პროგრამების შერჩევას. რეკომენდაციები უკავშირდება ასევე მეტ კოორდინაციას სამინისტროებსა და დაინტერესებულ მხარეებს შორის, რისი მეშვეობით თითოეული მიმართულების მიხედვით შეფასდება შრომის ბაზრისა და უმაღლესი განათლების სასწავლო პროგრამების შორის ურთიერთკავშირი. შესაბამისი ხარისხობრივი ინდიკატორების გათვალისწინებით თითოეული უნივერსიტეტისთვის პრიორიტეტული მიმართულებების ფარგლებში განისაზღვროს დასაფინანსებელი სტუდენტების რაოდენობა, ამბობს ანგარიში, ასევე სახსრების პროდუქტიულად ხარჯვის მიზნით მიზანშეწონილია დაფინანსების მოდელის ცვლილება, რომელიც სტუდენტების რაოდენობის გარდა მხედველობაში ხარისხობრივ ინდიკატორებსაც მიიღებს. რეკომენდაციებს შორის ასევე მოხდა მონიტორინგის სისტემის დანერგვა, რათა გაიზომოს პროგრამის ფარგლებში უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების მიერ მიღწეული შედეგები, გახარჯული რესურსების ეფექტიანობა და პროდუქტიულობა და საჭიროებების შემთხვევაში მოხდეს მასზე დროული რეაგირება. მადლობა თეთიან ამ საინტერესო ინფორმაციის თავმოყრისათვის და საქმიანი დილის მაყურებლისათვის, მისი გაზიარებისათვის. ეს არის თემა პროფესიული დასაქმება, რომელიც ჩვენი მაყურებლებისათვის მუდმივად იქნება აქტუალური და აქტუალურია ის ხელისუფლებისთვისაც, რომელიც აგერ უკვე რამდენიმე წელია აქტიურად საუბრობს იმაზე, რომ ეს იქნება პრიორიტეტი, რომელთან დაკავშირებითაც ბევრ პროექტს ერთიანად განახორციელებენ, თუმცა ნამდვილად საინტერესოა რიცხვები და რეალობა, რომელიც ჯამში ბაზრის მოთხოვნებსა და შესაბამისი განათლების სისტემიდან მიწოდებულ კადრებს ერთმანეთთან აკავშირებს. კიდევ ერთხელ მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. ჩვენ კი წინ ბიზნესი ახლები გოლდება და ვიწყებთ ძალიან საინტერესო ამბების პირველ კოლაჟს. კორეის მთავრობა საქართველოს პარლამენტს საბჭოთა მოწყობილობის სტამპის შესაქმნელად $50,000 აპარატურას გადასცემს. ევროკავშირი საქართველოს პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმების გატარებაში დაეხმარება და ამასთან დაკავშირებით ევროპის სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოების შესახებ მოლაპარაკებების საკითხში ევროკომისარმა იოჰანეს ჰანმა ევროპარლამენტში სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. აგროტექნიკის თანადაფინანსების პროგრამაში განცხადებების მიღება კი იწყება.
დავით სერგენიკო გაფიცულ სოციალურ მუშაკებს სამუშაო კომისიაში დაბრუნებისაკენ მოუწოდებს. პრობლემების საფუძველი იყო, რომ ჩვენ სამინისტროში გაგვექცა მომენტი, როდესაც ძირითადად კონცენტრირებულები ვიყავით მიღებული კანონის აღსრულების გეგმის წერაზე, სოციალური მუშაკები კი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და იქამდეც იყვნენ მძიმე მდგომარეობაში. ამბობს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენიკო სოციალური მუშაკების გაფიცვის საკითხზე მედიასთან კომენტირებისას. ის ასევე აღნიშნავს, რომ იმ პერიოდში, როდესაც არ იყო სათანადო კომუნიკაცია სამინისტროს მხრიდან სოციალურ მუშაკებს ჰქონდათ ბევრი სამუშაო და იყვნენ ერთ-ერთზე რთული გადაწყვეტილებების მიღების და აღსრულების პროცესში. მინისტრის განმარტებით უკვე არსებობს სოციალურ მუშაკებთან ერთად შემუშავებული გეგმა, რომელიც ეტაპობრივად გამოასწორეს მდგომარეობას, თუმცა ახლა პრობლემა ამ გეგმის აღსრულების ვადებია, რომელსაც გაფიცული სოციალური მუშაკები არ ეთანხმებიან. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ ბარკალაიას განცხადებით კი გაფიცვის გაგრძელების შემთხვევაში მომავალი თვიდან სოციალური მუშაკების სახელფასო ანაზღაურების საკითხი შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვაზე ჯანდაცვის სამინისტროს ექნება თუ არა ორმაგი სახელფასო ხარჯი შტატგარეშე თანამშრომლების დამატებიდან გამომდინარე, მინისტრის მოადგილი ამბობს, რომ ასე არ იქნება, რადგანაც სავარაუდოდ მომავალი თვიდან სამინისტრო გაფიცულ მუშაკებს ხელფასს აღარ გადაუხდის. მისივე თქმით, სოციალური მუშაკების გაფიცვის გამო ბენეფიციარებს მომსახურებას სამინისტროს თანამშრომლები და შტატგარეშე თანამშრომლები უწევენ, რაც პრობლემის დროებითი გადაწყვეტაა. ზაფხულის ბოლოს ბათუმს თანამედროვე სტანდარტების 3400 მაყურებელზე გათვლილი სპორტული კომპლექსი ექნება. სამშენებლო სამუშაოები პრემიერ-მინისტრმა დაათვალიერა. ამ ეტაპზე სპორტული კომპლექსის სახურავის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს, იღებება ფასადი და მონტაჟდება წყლისა და ელექტროსისტემა. პრემიერი ამბობს, რომ მსგავსი პროექტების განხორციელება მთელი ქვეყნის მასშტაბით სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება მთავრობისათვის პრიორიტეტულია, ვინაიდან ეს სპორტში ახალგაზრდების მასობრივ ჩართულობას და ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ხელს შეუწყობს. სპორტული კომპლექსი, რომელშიც ფუნქციური დარბაზების გარდა ადმინისტრაციული ფართები, საკონფერენციო დარბაზი, სამეცნიერო პუნქტი და სხვა დამხმარე ობიექტების განთავსდება, ადაპტირებული იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც. პროექტის ჯამური ღირებულება 62 მილიონ ლარამდეა, სამუშაოებზე კი 300-მდე ადამიანია დასაქმებული. კომერციული ბანკის სანქციების ახალი ტარიფი ამოქმედდა. საკრედიტო საინფორმაციო ბიუროს ინფორმაციით, წესების დარღვევისათვის ბანკი 1000 ლარი დაჯარიმდება. ეროვნული ბანკის წერილობითი გაფრთხილების გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში კი ჯარიმა 10000 ლარს აღწევს. სების განმეორებითი ან მრავალჯერადი შეუსრულებლობის შემთხვევაში 20000 ლარი იქნება ჯარიმა. ანგარიშგების სხვა საფინანსო სტატისტიკური ინფორმაციის დაგეგმილი ფორმით და ვადით წარუდგენლობის შემთხვევაში კი დარღვევის თითოეულ ფაქტზე ჯარიმა 5000 ლარს მიაღწევს. სხვადასხვა პერიოდის შესაბამის ცვლილებებთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებულებაში ცვლილება შევიდა 25 მარტს. ეროვნული ბანკი კრედიტ ინფოსთან მიკროსაფინანსოების პასუხისმგებლობიან ურთიერთობას ასევე სანქციებით ამყარებს. საკრედიტო ბიუროსათვის ინფორმაციის მიწოდების აღრიცხვის და ხელმისაწვდომობის წესის ყოველ დარღვევაზე მიკროსაფინანსო 1000 ლარიან ჯარიმას დაექვემდებარება. ანალოგიური განაკვეთი განესაზღვრა საკრედიტო კავშირსაც და დარღვევის ფაქტზე თითოეულ შემთხვევაში ასევე 1000 ლარიანი ჯარიმა გამოიწერება. სილქნეტმა 200 მილიონის 5 წლიანი არაუზრუნველყოფილი ევროობლიგაციების ემისია განახორციელა. ევროობლიგაციების სავაჭრო დაიშვება Euronext დუბლინის გლობალურ საფონდო ბირჟაზე. ემისიის თანამმართველები კი არიან JP Morgan, UBS და TBC Capital, Dentons UK and Middleton და Dentons Georgiasთან ერთად. სილქნეტის იურიდიული მრჩევლები გახლავენ, ხოლო Lehman Watkins და BGI Legal წარმოადგენენ თანამმართველების იურიდიულ მრჩეველებს. ფასიანი ქაღალდების კუპონმა 11% შეადგინა და ობლიგაციები 100%-იანი ღირებულებით არის განთავსებული. ევროობლიგაციები შეიძინეს ინვესტორებმა რამდენიმე ქვეყნიდან. ფასიანი ქაღალდების სავარაუდოდ Moody's-ის B1-ისა და Fitch-ის B+ რეიტინგით არის შეფასებული.
ტრანსგას თბილისის სპეციალურ მმართველს გიგლა თამაზაშვილს უფლებამოსილების ვადა გაუგრძელდა გადაწყვეტილება ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ გუშინდელ სხდომაზე მიიღო. შესაბამისი ცვლილებები შევიდა თბილისის ბუნებრივი გაზით სტაბილური მომარაგების უზრუნველყოფის შესახებ კომისიის 2019 წლის 16 მარტის გადაწყვეტილებაში. ამ ცვლილებების თანახმად თამაზაშვილის სპეციალური მმართველის თანამდებობას 1 მაისამდე დაიკავებს, მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ახალი მფლობელი ჰყავს, Old-Base მის მფლობელს ჯერ უფლებამოსილება არ გადაუბარებია. გუშინვე საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ საჯარო სხდომაზე სვანეთი ჰიდროს სახელზე ელექტროენერგიის წარმოების ლიცენზია გასცა. მათი ინფორმაციით კომისიის მიერ სვანეთი ჰიდროს სახელზე გაცემული ლიცენზია შეეხება მესტიის მუნიციპალიტეტში განთავსებულ 30 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურ მესტია-ჭალახესი 2-ით ელექტროენერგიის წარმოებას. ჩამონადენზე მომუშავე ჰიდროელექტროსადგური ექსპლუატაციაში ამ წელს შევიდა და ის 3 აგრეგატისაგან შედგება, რომელთა ნომინალური სიმძლავრეც 10 მეგავატია. მესტია-ჭალახესი 2-ის საპროექტო წლიური გამომუშავება კი 106.700.000 კილოვატ-საათს შეადგენს. აგროტექნიკის თანადაფინანსების პროგრამაში განცხადებების მიღება იწყება პროექტების მართვის სააგენტოს თანადაფინანსების მოცულობა ბენეფიციარზე შესაძლებელი სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის ღირებულების არაუმეტესი 50%-ია 150.000 ლარის შემთხვევაში. თუ ტექნიკა 300.000 ლარი ღირს, სააგენტოს დაფინანსება 50%-ზე ნაკლები იქნება. ტექნიკა უნდა იყოს ახალი და წარმოებული უნდა იყოს შესყიდვამდე 2 წლით ადრე. მასზე უნდა მოქმედებდეს ასევე საგარანტიო პირობები. პროგრამაში მონაწილეობა კი საქართველოს მოქალაქე ფიზიკურ პირს შეუძლია ინდივიდუალურ მეწარმეს ან რეგისტრირებულ კომერციულ იურიდიულ პირს. ბენეფიციარი რეგისტრირებული უნდა იყოს ასევე ფერმერთა რეესტრში. საქართველოში კარტოფილის მეთესლეობის გაუმჯობესების ეროვნული გეგმა შემუშავდა. გეგმა ახალი გენოტიპების შემოტანას, ვირუსებისადმი გამძლე ჯიშების იდენტიფიკაციას და კატალოგის შექმნას ითვალისწინებს. ასევე მოიცავს ჯიშობრივ კვლევებს, სპეციალისტების და ფერმერების გადამზადებას, საჭირო ტექნიკის ადაპტაციას, ბიზნეს შესაძლებლობების განვითარების ანალიზს და მოსავლიანობის ზრდას. ჩვენ ტერიტორიას გადავცემთ ქუთაისის საუნივერსიტეტო კომპლექსს და არა საქველმოქმედო ფონდ ქართუს ან ატუს, რომელიც იქ აწარმოებს სამუშაოებს, ამბობს ქუთაისის მერის ეკონომიკური განვითარების, მუნიციპალური ქონების და ტრანსპორტის მართვის სამსახურის უფროსი გიორგი გიორგობიანი ნიუპრესზე გასული ინფორმაციის საპასუხოდ. ის აღნიშნავს, რომ უნივერსიტეტი ტერიტორიას არსებობის ფარგლებში ითხოვს. ნიუპრესის კითხვაზე, თუ ეს მოძრავი ქარხანაა, მაშინ რა საჭიროა საუნივერსიტეტო კომპლექტისათვის დამატებით ტერიტორიის გადაცემა, გიორგობიანი აღნიშნავს, რომ მათი ნება რომ იყოს და კიდევ მოითხოვს უნივერსიტეტმა კიდევ გადასცემს ტერიტორიას, თუ გაანაშენიანებს და კიდევ მოაწყობს რამეს. ის ამბობს, რომ მისთვის პირადად არის დიდი мотиваცია, რომ იქ მშენებლობა მიმდინარეობს. გიორგობიანი გამორიცხავს, რომ ქალაქი ამ გადაწყვეტილებას თავისი ნების საწინააღმდეგოდ იღებდეს. რაც შეეხება ტერიტორიის გადაცემის ვადებს, გიორგობიანის თქმით, თუ უნივერსიტეტი ჩათვლის საჭიროდ, როგორც მოთხოვნილი აქვს, რომ ტერიტორია მისი არსებობის ფარგლებში იყოს მის მფლობელობაში, ის თანახმა იქნება და ეს გუნდის გადასაწყვეტი იქნება. დანარჩენი ტერიტორიაც ასევე გადაცემულია უნივერსიტეტი და თუ და იქ მიცემული არის მშენებლობის უფლება. შეგახსენებთ, რომ ქუთაისთან მშენებარე ტექნოლოგიური უნივერსიტეტისათვის ადგილობრივმა მთავრობამ დამატებითი მიწის ნაკვეთები რამდენიმე თვის წინ გამოყო. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზს რაც შეეხება, გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატება საქართველოში, დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი იწვიმებს, მაღალმთაში თოვლსაც ველოდებით. დღის მეორე ნახევრიდან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან ძლიერადაც მერია რომ 28 მარტია უკვე. იწვიმებს ბათუმში და
9 გრადუსი იქნება ისევ როგორც ქობულეთში, 12 გრადუსია წვიმის ფონზე ნავარაუდები ქუთაისში, ზუგდიდში, ანაკლიასა და ოზურგეთში წვიმა და მაქსიმუმ 10 გრადუსი იქნება. ოონში 6 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, გორში 11 გრადუსი დაფიქსირდება და ცხინვალში 10 და ყველგან წვიმს. მარნეულში სამაგიეროდ უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე და 14 გრადუსი დაფიქსირდება ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეშიც იწვიმებს და 7 გრადუსი ამოსაოდნელი, ბორჯომში 6 გრადუსამდე გათბება და აქაც წვიმაა ნავარაუდები. ბაკურიანში დღეს თოვლჭყავს ელოდებიან და 3 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ახალქალაქსა და სტეფანწმინდაში, თუმცა აქ ორივე შემთხვევაში თოვლია დღის განმავლობაში ნავარაუდები. თელავში დღის ბოლოს შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, თუმცა 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, დედაქალაქს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც და მაქსიმალური ტემპერატურა 12 გრადუსია ნავარაუდები. აი ასეთი საკმაოდ გრილი ამინდი გველდება თითქმის ყველგან მთელი საქართველოს მასშტაბით 28 მარტს. ისე ვიდრე რეკლამაზე გავალთ, იცით თუ არა რომ Turkish Airlines-ი, Aegean Airlines-ი და Pegasus Airlines არის ის ავიაკომპანიები, რომლებიც საქართველოში დაფრინავენ და რომლებიც South China Morning Post-ის ექსპერტის ნიკ ლუკასის შეფასებით მგზავრებს ბორტზე ყველაზე გემრიელ კერძებს თავაზობენ. ამავე რეიტინგში სხვადასხვა კიდევ 5 ავიაკომპანია, თუმცა მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენთვის ის არის, რომ ჩამონათვალიდან 3 ავიაკომპანია საქართველოში დაფრინავს. მოგეთ გადავხედოთ როგორი არის ფრენის განრიგი, რომელსაც ტავჯორჯია გვაწვის. შემოსავლების სამსახურმა ნედლი ნავთობის შენახვაზე დანაკარგის ნორმის განსაზღვრასთან დაკავშირებით ბიზნეს ომბუდსმენის სამართლებრივი დასკვნა გაითვალისწინა. ცვლილებები ნედლი ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ბუნებრივი დანაკარგის ნორმების დამტკიცების შესახებ 2018 წლის ბრძანებულებაში შესწორება მოხდა, რაც გულისხმობს ეს სიახლე და რა იცვლება სექტორისათვის განმარტებას. ამასთან დაკავშირებით სტუმრისგან მოვისმენთ ვახტანგ იობაშვილი, ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის აღმასრულებელი დირექტორის შემოქმედი საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. რას ნიშნავს ეს ცვლილება და რამდენად მნიშვნელოვანი არის სექტორისათვის, იმიტომ რომ დანაკარგების მოცულობა, აი რამდენი შეიძლება იყოს, რომ ასეთი თქვა საჭიროება დადგა. ამაზე ძალიან დიდი ხანია ჩვენ დავობთ. შეიძლება ითქვას, რომ წლებია რამოდენიმე წლის წინ მივახციეთ ნახევრად, ესე ვთქვათ, მიზნის მიღწევას. ანუ აღნიშნული კანონი მიიღეს მომპოვებლებზე და არ გავრცელდა, ესე ვთქვათ, სანავთობო ტერმინალებზე. მოდი განმარტოთ, რას გულისხმობს ეს კანონი, ზოგადად რას ადგენს ამ დანაკარგებთან. ნებისმიერ პროდუქტს, ესე ვთქვათ, ნავთობპროდუქტების პროდუქტს აქვს ბუნებრივი აორთქლება. რა თქმა უნდა. ეს ბუნებრივი აორთქლება მერწმუნეთ, რომ წლის განმავლობაში იყრის თავს და საკმაო, ესე ვთქვათ, რაოდენობა ფიქსირდება შემდგომ ფურცელზე, ხო? ამას შემდგომ წლის ბოლოს არავინ არ გითვლის, რომ ის აორთქლდა და აღარ არის ეს პროდუქტი. ამიტომ იმას უთვლიან, რომ უთვლიდნენ ეს გადახდა უწევდა რა თქმა უნდა. აი რამდენად თქვათ მოცულობით შეიძლება იყოს ეს აორთქლება? ანუ სად შეიძლება წავიდეს? აი რა მოცულობის თქვათ ნავთობი შეიძლება აორთქლდეს? ისეთი მნიშვნელოვანი, რომ რეალურად საჭირო გახდა თქვენი მხრიდან ამაზე ამდენი ხნის მუშაობა და მედიაცია ბიზნეს ომბუდსმენის მხრიდან. მეც მომეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ის რაოდენობები,
რაც ესე ვთქვათ ბუნებრივად ორთქლდება. არამედ თვითონ ის ლაფსუსი კანონში და ესე ვთქვათ დაშვებული ლაფსუსი, იმიტომ რომ ყველა უცხოელი ინვესტორი თვალს ადევნებს და შეიძლება ითქვას, რომ კონტროლზე ყავს აყვანილი ჩვენი საგადასახადო სისტემა, ჩვენი ესე ვთქვათ ბიზნეს მიმართ მიდგომა და წარმოიდგინეთ, რომ ეს შავი ზღვის ტერმინალები ძალიან დიდი ესე ვთქვათ ინტერესის ესე ვთქვათ ფაქტორები არიან, ხო? ჩვენთვის კარგია. რა თქმა უნდა, რა ბიზნესისთვის არის პირველ რიგში კარგი, მეწარმისთვის არის ძალიან კარგი, რომ მას აღარ ჭირდება რაღაცების მოგონება იქა და წარმოიდგინეთ, მარტო აორთქლება არ არის იქა. თქვენ ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ ნავთობს მოყვება ქვიშა, რომლებიც მე ერთი წლის თვეობის განმავლობაში არის ესე ვთქვათ ეს პროდუქტი, ხო? რეზერვუარებში. შემდგომ წარმოიდგინეთ, რომ აი ძალიან ესე ვთქვათ ძველი ესე ვთქვათ მეთოდებით უწევთ ლაფატკებით მის გამოწმენდა ქვიშას. ქვიშას წონა აქვს და აქედან გამომდინარე ის პასუხისგებელია, რაც მიიღო. და არავინ არ ითვალისწინებდა რომ ეს ასეთ სიტუაციაში აი უკვე არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე თქვენ დარძნობილ ამ სფეროში ძალიან კარგად ხართ ჩახედული დაახლოებით რა პროცენტული შეფარდება არის ხოლმე თქვათ ერთ კონტეინერზე ერთ ტონაზე ან რამე მაგალითად კონტეინერზე და ერთ ტონაზე აქ ნორმატივები არის გამოცემული რასაც მივესალმებით შემოსავლების სამსახურმა პირდაპირ ნორმატივები მიუთითა ანუ რამდენი უნდა იყოს თქვათ ზღვაზე გადატანის დროს თქვენ მოგეხსენებათ რომ ჩვენთან ნავთობპროდუქტები უკვე ძირითადი მასა შემოდის შავი ზღვიდან იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ აზიური მიმართულება მაინც და მაინც ძალიან დიდ ესე ვთქვათ რაოდენობებზე აღარ მუშაობს მუშაობს რუსეთიდან შემოტანა ანუ რკინიგზით გადმოტანა რა ნორმატივი აქვს და რამდენი აქვს ვთქვათ დაშვებული აორთქლების ნორმატივი ზღვაზე გადმოტანას რამდენი აქვს ნორმატივი შენახვის ნორმატივი ეგრეთ წოდებულ რეზერვუარებში და რა ქვია იმ ადგილებში სადაც იყრის თავს სხვა განსაზღვრა აქვს იმიტომ რომ იქ სხვა დატვირთა აქ ამას ყველაფერს აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი მეწარმისთვის არის წარმოიდგინეთ რომ ხვალინდელი დღე ის უფრო აქტიურად ამუშავდება, იმიტომ რომ მაგას აღარ უწევს იმის ფიქრი, რომ რა ვქნა, სად წავიღო, სად ჩამოვწერო, ხო, საზოგადოებამ კარგად იცის, რომ ადამიანს არ უნდა მიცე იმის საშუალება, რომ რაღაც მოიგონოს. ჩვენ ქართველი ხალხი ვართ, შემოქმედი ხალხი და ვერსად ვერ გავექცევით ამას. ადამიანს არ უნდა მიცე იმის ბიძგი, რომ რაღაც მოიფიქრო. ამ შემოქმედების ნაწილში ამ ნორმატივმა ხომ არ გააჩინა სივრცე იმისათვის, რომ დანაკარგების არსებობის შემთხვევაშიც ბიზნესს კონდეს რაიმე სახის ბერკეტი გადასახადებისგან თავის არიდების. პირიქით, მე ეს ყველაფერი იმ დონეზე კონტროლდება, რომ გამორიცხულია აქედან პირიქით ის ისეთი გახარებულია ის მეწარმეები და ის ესე ვთქვათ ეს ტერმინალების თანამშრომლები რომ ამას არც კი გაიფიქრებენ იმიტომ რომ ვერ შეასრულებს ამას გამორიცხულია ეს ნორმატივი თავი რო ურტყას მან ამ რეზერვუარს არც არავინ მოუმატებს და არც არავინ მოუკლებს. ამიტომ მისთვის ეს მიუღებელია. რამდენად არის საერთაშორისო პრაქტიკა მსგავსი თქვათ მიდგომა? ზუსტად ეს ნორმატივები არის აღებული იმ ქვეყნებიდან რომლებიც რა თქმა უნდა ითვლება ცივილიზირებული ქვეყნები, საზღვაო ქვეყნები და ზუსტად ჩვენ ავიღეთ ის ნორმატივები და ესე ვთქვათ ადრე იყო სარტყელები თქვენ მოიხსენებათ რომ მზის სარტყელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ავიღეთ ზუსტად ის ნორმატივები რაც უფრო ახლოა ჩვენთან. ჩვენს ქვეყანასთან. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო შემოსავლების სამსახურს რომ ესე ვთქვათ ასეთი საჩუქარი პირდაპირ დავარქმევ რა ამას ასეთი საჩუქარი გაუკეთეს ჩვენს მეწარმეებს ჩვენს ესე ვთქვათ ტერმინალის თანამშრომლებს და ასევე მთლიანად მთელი ჩვენი ქვეყნის ესე ვთქვათ ამ დარგში ჩართულ ადამიანებს ასევე არ შემიძლია არ აღვნიშნო რომ ბატონი ლიქვინაძე ძალიან ესე ვთქვათ აქტიურად იყო ჩაბმული აი ჩვენს პრობლემაში
ძალიან მე ერთი რამ მინდა გავიხსენო. სავაჭრო სამრეწველო პალატაზე, როდესაც ახალი დანიშნული იყო ბატონი ერაკლი, მე ესეთი რამ ვკითხე. იქნებით ნამდვილი მეგობარი ბიზნესიც იქნება ჩვენი ქვეყნის და თქვენი მეგობარი. აი, ფაქტის სახეზეა. არავის ესეთ ახლოს არ მიუტანია. თქვენ ახსენეთ, რომ ეს მნიშვნელოვანი არის ინვესტორებისათვის, იმ საერთაშორისო კომპანიებისათვის, რომლებიც პერსპექტივაში შეიძლება საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყანა გამოიყენონ, იქნება ეს საზღვაო თუ სარკინიგზო მიმართულებით. რა ტიპის გზავნილია მათთვის და რას ელოდებით ამ მიმართულებით? მათთვის ახალი არ არის თქვათ ის, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს ნორმატივები, პირიქით მათთვის იყო გასაკვირი, რომ ჩვენს ქვეყანას არ ქონდა აღნიშნული ნორმატივები, მე მინდა ცოტა უფრო ადრე წავიდე, არც ის ქონდა პროდუქტებზე, ვთქვათ, ბენზინზე, დიზელზე და სხვა პროდუქტებზე, არც იმაზე არ იყო ნორმატივები აორთქლების, არა და ეს სკოლის მოსწავლემაც იცის, რომ აორთქლება არსებობს, ხო? ის რაც არსებობს აორთქლება, ის უნდა რეგისტრირდებოდეს, ხო? აუცილებელი არ შეიძლება ამის გარეშე, ხო? ეხლა თქვენი კითხვიდან გამომდინარე, ის ინვესტორი, რომელიც მოდის, უცხოელი ინვესტორი, რომელიც მოდის, ბუნებრივია, ის პირველ რიგში სწავლობს საგადასახადო კანონმდებლობას ქვეყნისას. როგორია ის? არის თუ არა თანამედროვე? შეიძლება თუ არა ამ კანონმდებლობით ბიზნესის კეთება? აი, ერთ-ერთი პუნქტი და ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი არის ეს. ჩვენ ამაზე წლების განმავლობაში, ესე ვთქვათ, შრომობდით, მაგრამ არაფერი არ გამოგვდიოდა. გილოცავთ ამ წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი კომფორტული და საინტერესო პერსპექტივა თუ ჩნდება. რა ხდება ზოგადად ვიდრე დაგემშვიდობებით ნავთობის ბაზარზე ჩვენ ყოველ შაბათს ვაახლებთ ხოლმე ინფორმაციას ფასებთან დაკავშირებით საქართველოში. გამოვიყენებ შესაძლებლობას, რომ თქვენთანაც ვიკითხო. ტენდენცია იყო კლების გასული რამდენიმე კვირის განმავლობაში ზედიზედ მიყოლებით. დღეს რას ხედავს თქვენ ბაზარზე, რა თქვათ შეგვიძლია ვთქვათ ამ სექტორის მიმოხილვისას? მე მინდა გითხრათ, რომ კლების ტენდენცია ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ ყველასათვის მნიშვნელოვანი და სასიხარულო. რა თქმა უნდა, სასიხარულოა, რა თქმა უნდა და თვითონ მეწარმეებისთვის, თვითონ ბიზნესმენებისთვის. მერწმუნეთ, რომ რაც უფრო შესაძლებელია სარეალიზაციო ფასები, უფრო მეტი აქვს მას გაყიდვები, ხო? აი, ინდივიდი, ვთქვათ, მე, თქვენ და სხვა, ხო? რაც უფრო შესაძლებელია ყიდვითი, ესე ვთქვათ, უნარიანობა და ფასები, უფრო მეტია მისი მოცულობა, ხო, გაყიდვის. აქედან გამომდინარე, მას არ აწყობს თავის მოგებას, ერთით ლარიც რო ღირდეს, თავის მოგებას, იმ მცირედი იქნება თუ საშუალო იქნება, მაინც დაგეგმავს, ხო? ამიტომ ეს ტყუილად ნუ დააბრალებენ ბიზნეს სექტორებს, რომ სულაც არ აწყობთ მათ მაღალი ფასი. ეხლა რაც შეეხება კლების ტენდერებს, აი ესა ტენდენციას, ხო? საქმე იმაშია, რომ კლების ტენდენცია უნდა იყოს იმ რაოდენობის, რომ შესაძლებელი იყოს კლება ფასების. დღეს ჯანსაღ პროცესს ვადევნებთ თვალს? ნუ ძალიან პატარა მცირე ბიჯებით. მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ აი მსოფლიო ბაზარი ცოტა წამოვა, ესე ვთქვათ, კლებისკენ და რეგულირდება. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ არა გვაქვს ჩვენი პროდუქტი, ჩვენ არა გვაქვს ჩვენი გადამამუშავებელი ქარხნები, ამიტომ მთლიანად საქართველოს დამოკიდებულია მესამე ქვეყნებზე. ანუ მსოფლიო ბაზარზე. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ პოლიტიკური დაძაბულობა ამა თუ იმ რეგიონში, სადაც სანავთობო ქვეყნები არიან, ბუნებრივია ძალიან მყისიერად მოქმედებს ფასზე. მსოფლიო, ესე ვთქვათ, სანავთობო ბაზრებზე. აქ არის გამოსავალი რა? გამოსავალი არის, რომ დღეს თუ მოვედი თქვენთან და ვიყიდე თქვენგან, გარდუვალია, რომ ხვალაც თქვენთან უნდა მოვიდე, ხო? ამიტომ მსოფლიოში არც ესე ვთქვათ, სწრაფად და მასშტაბურად ვითარდება ახალი გადამამუშავებელი სიმძლავრეები.
ქარხნები მყავს ხედველობაში. არსებობს ისეთი ქარხნები, რომლებიც ძველია, მოძველებულია და ვეღარ პასუხობს იმ სტანდარტებს. თქვენ მოგიხსენებათ, რომ საქართველოს მიიღო სტანდარტები, ევრო სტანდარტები გვაქვს. დღეს ჩვენ დიზელის საწვავზე მოქმედებს და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ევრო 4 საქართველოში ჩვეულებრივად ევრო 4-ია, სხვა საწვავი არც უნდა შემოდიოდეს და ალბათ ვერ შემოიტანს. ასევეა ბენზინზე, მაგრამ არსებობს ის ძველი, ესე ვთქვათ, გზები, საიდანაც ადრე შემოგქონდა ფაქტიურად ვთქვათ ბაქოს ქარხანა, ხო? ბაქოს ქარხანა, აგერ ბაქო ყავდეს გვერდით საუკეთესო მეზობელი და ბაქოდან უკვე აღარ შემოდის ის რაოდენობა, არც ის ბენზინი შემოდის, იმიტომ რომ იმ სტანდარტებს უკვე ვეღარ პასუხობს. ანუ თუ არ გადააიარაღა ბაქომ თავისი ქარხნები, ევრო სტანდარტებს ვეღარ პასუხობს. დღეისათვის ჩვენ გვაქვს რუსეთიდან ძალიან დიდი რაოდენობის, ესე ვთქვათ, შემოტანები, კერძოდ ბენზინი იქნება თუ ეს დიზელი იქნება. მე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი პროდუქტია და აქედან გამომდინარე ძალიან კარგია, რომ გეოგრაფია, ესე ვთქვათ, იმპორტის გეოგრაფია ვრცელდება, იზრდება. ძალიან ბევრი ქვეყნები, ესე ვთქვათ, უკვე არიან საქართველოს ბაზარზე თავიანთი პროდუქტებით. მადლობა სტუმრობისათვის, მადლობა იმისთვის, რომ საინტერესო სიახლეები გაგვაცანით. ვახტანგ გიობაშვილი, ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის აღმასრულებელი დირექტორი იყო, საქმიანი დილის სტუმარი. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი სიახლე, რომელიც დედაქალაქს უკავშირდება. თბილისის მერიის ინფორმაციით, თბილისის მთავრობამ კანონპროექტი მოამზადა, რომლის მიხედვითაც ერთჯერადი ამნისტია შეიძლება შეეხოს ისეთ შენობებს, რომელთა მშენებლობაც დასრულებულია და შენობა ხშირ შემთხვევაში შესახლებულიც არის, თუმცა გარკვეული დარღვევების გამო ექსპლუატაციაში ჯერჯერობით ვერ შედის. ახალი წინადადება მერიამ სამშენებლო სექტორს პირადადაც გააცნო, რა ეპატიებათ ექსპლუატაციაში არსებულ შენობებს, არ შესულ შენობებს და რა აზრი აქვს ამასთან დაკავშირებით თავად კერძო სექტორს. სალმე მეცხვარიშვილმა მოიკითხა გუშინ პოზიციები და მოდით ვნახოთ როგორი არის მათი შეფასებები. თუ თქვენ ცხოვრობთ შენობაში, რომელიც დასრულებულია, თუმცა ექსპლუატაციაში შესული არ არის, იპოთეკური სესხის აღება შესაძლოა უფრო მეტ სირთულესთან იყოს დაკავშირებული. დიდი ალბათობით საფინანსო ინსტიტუტი თქვენს უძრავ ქონებას უფრო ნაკლებ ფასად შეაფასებს. თუმცა ამ სირთულეებთან შეხება მოქალაქეებს შესაძლოა აღარ მოუწიოთ. თბილისის მერია ამნისტიის წინადადებით გამოდის სწორედ ისეთი მშენობების მიმართ, სადაც მოსახლეობა შესახლებულია, ოფიციალურად ექსპლუატაციაში შესული კი არ არის. შეღავათები შეეხებათ იმ მშენებლობებს, რომლებიც კონკრეტულ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებენ. შეიძლება პარამეტრების გადამეტება იყოს, მიჯნის ზონის დარღვევა იყოს, მინიმალური პარკირების რაოდენობის დარღვევა იყოს. გარკვეულ სამართლებრივი პრობლემები აქვთ, ანუ რა თქმა უნდა ეს არის სამშენებლო დარღვევები და გადაცდომები, პროექტიდან გადახრები ძირითადად, რის გამოც და ამ მიზეზების გამო ეს ობიექტები არ არის ექსპლუატაციაში მიღებული. შესაბამისად, მუნიციპალიტეტს აქვს, თბილისის მუნიციპალიტეტს აქვს ინიციატივა, რომ მოხდეს ერთიანი ამნისტირება. მერიაში ამბობენ, რომ თბილისის მასშტაბით სულ 800-მდეა ისეთი შენობა, რომელიც ოფიციალურად ექსპლუატაციაში შესული არ არის. ამნისტია კი მხოლოდ იმ მშენებლობებისთვის განიხილება, რომელთა სამშენებლო ნებართვა სვადა 2019 წლის 1 იანვრამდე გაუვიდა. ახალი ინიციატივა მერიამ სამშენებლო სექტორს უკვე გააცნო. შეხვედრა, რომელმაც მედიის გარეშე ჩაიარა 26 მარტს გაიმართა. კომპანია დირსიში ახალ ინიციატივას მიესალმებიან და ამბობენ, რომ ქალაქში დღეს არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ეს საუკეთესო გამოსავალია. პრომერმა აღნიშნა, რომ არის დაახლოებით 800 კორპუსი, თუმცა 800 მშენებლობა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ალბათ მთლიანად არის აღწერილი, ზოგ კომპანიას არ აქვს განაცხადი გაკეთებული. ამითი პრობლემა სერიოზულად მოგვარდება, იმიტომ რომ არის ხალხი ცხოვრობს უკვე ბევრ მშენებლობაში და შესაბამისად არსებობს მათ მერიისგან გაცემული ეს ნებართვები. ამნისტიის პარალელურად თბილისის მერია ექსპლუატაციის წესების გამკაცრებასაც აპირებს. მენაშენეთა ასოციაცია დედაქალაქის მთავრობას სულისკვეთებაში ეთანხმება, თუმცა შენიშვნები აქვს. თორნიკე აბულაძე ამბობს, რომ ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობაა. მისი თქმით, ექსპლუატაციის წესების გამკაცრების ვალდებულებას გარკვეული დრო დასჭირდება მოსარგებად და მერიამ ეს ერთ დღეში არ უნდა აამოქმედოს. ბოლო პერიოდში მივიღეთ ძალიან ბევრი რეგულაცია, შეზღუდვა და საკანონმდებლო ცვლილება. და რაღაცა, ესე ვთქვათ, მზადვათ, რომ ესე ვთქვათ, იმას აქვთ რა, გადავხარშოთ მათივად, რა ვთქვათ, და რაღაცაზე მზად არ ვართ.
ხო, როცა ვიძახი ვართ, მე არ გულისხმობ მარტო მშენებლების, ანუ დეველოპერების სფეროს. გულისხმობ ასევე ადმინისტრაციას, რომელსაც შეამოწმოს, დოკუმენტები გაიაროს და ასე შემდეგ. და როგორც კი ეს რთულდება, ეგრევე მათაც პრობლემატიკა უჩნდებათ იქ. სამშენებლო ამნისტიის კანონპროექტი მერიას უკვე მომზადებული აქვს და უახლოეს მომავალში პარლამენტს წარუდგენს. დეველოპერებს კი შეღავათებით სარგებლობა კანონის დამტკიცების შემდეგ შეეძლებათ. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი აქციონერებისათვის გასაცემი დივიდენდების მოცულობას ზრდის. ჯგუფმა ახალი მიმოხილვა წარადგინა ბიზნეს პოტენციალის გათვალისწინებით, მისი ზრდის შესაძლებლობებით და რისკებით. უდაურში წყალარინების სისტემისა და გამწმენდი ნაგებობების მშენებლობის მეორე ეტაპი იწყება. პროექტს აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს. თბილისში ელექტროდამტენების კონკურსში გამარჯვებული კომპანია ქართლი ენერჯი დაამონტაჟებს სპეციალურად შექმნილ ვებ-გვერდზე. ჩარჯერს წერტილი თბილისი წერტილი გოუ წერტილი ჯი 1 თებერვლიდან დღემდე საკუთარ სახლთან ელექტროდამტენის დამონტაჟების მოთხოვნით 59 განაცხადია შესული. Დამოდით ბარემ ნახოთ, ვის ეკუთვნის კომპანია, რომელიც ამ ელექტროდამტენებს დაამონტაჟებს თბილისის მერიის ბიუჯეტით. ქართლი ენერჯის 100%-იანი წილის მფლობელი შპს ბიგ სერვისია, თავის მხრივ ბიგ სერვისის 20%-იანი წილი, რუსეთის მოქალაქე ანდრეი პაუქს 10%-იანი, ასევე რუსეთის მოქალაქე თეიუბ კაფაროვს და 12.2% წილების მხრივ უზბეკეთის მოქალაქეებს ეკუთვნის, ასევე ამ ქვეყნის მოქალაქეებს თემურ ალიმოვსა და უმარ ალიმოვს 10%-იანი წილი აქვთ, 25%-იანი წილის მფლობელი არის საქართველოს მოქალაქე დიმიტრი აბდუშელიშვილი. A კატეგორიის ტაქსებისათვის მანათობლებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ITG Georgia ამზადებს. უკვე ცნობილია, რომ ტაქსების ლიცენზიის ორი მიმართულება იარსებებს, A და B კატეგორიები. B კატეგორიის ლიცენზიანტებს არ აქვთ არანაირი ვალდებულება არც ტაქსის გადაღებაზე და არც მანათობლის დამონტაჟებაზე და როგორც კახაკალაძემ გუშინ თქვა, B კატეგორიის ტაქსის მძღოლებს შესაძლებლობა აქვთ ტაქსიფაის და Uber-ის სისტემაში გაერთიანდნენ და ამ სისტემით მოემსახურონ დედაქალაქის მოსახლეობას. A კატეგორიის ლიცენზიის მქონე მძღოლებს კი გაწერილი ვალდებულების თანახმად უნდა ჰყავდეთ თეთრი ავტომობილი. ავტომობილის გადახების ხარჯზე თავის მხრივ მერია იღებს 700 ლარიანი ვაუჩერებით, რომელსაც კომპანია ალმა გასცემს. არის ლიცენზიის ორი მიმართულება, ეს არის A და B კატეგორიები. B კატეგორიის ლიცენზიანტებს არ აქვთ არანაირი ვალდებულება არც ტაქსის გადაღების, არც ტაქსის მანიშნობელის დაყენების, მათ აქვთ შესაძლებლობა ტაქსიფაის და Uber-ის სისტემაში გაერთიანდნენ და ამ სერვისით მოემსახურონ დედაქალაქის მოსახლეობას. რაც შეეხება A კატეგორიის ლიცენზიის მქონე მძღოლებს, მათ აქვთ ვალდებულება ყავდეთ თეთრი ფერის ავტომობილი, გადაღების თანხებზე ჩვენ ავიღეთ პასუხისგებლობა და მათ არც ერთი თეთრის გადახდა არ მოუწევთ. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი აქციონერებისათვის გასაცემი დივიდენდების მოცულობას ზრდის. ჯგუფმა ახალი მიმოხილვა წარადგინა ბიზნესის პოტენციალის გათვალისწინებით, მისი ზრდის შესაძლებლობებით და რისკებით. ახალი შეფასებების გავლენით სამეთვალყურეო საბჭომ და მენეჯმენტის რეკომენდაცია გასცეს, რომ 2018 წლის მოგების 20% დივიდენდის სახით იყოს გაცემული. თითო აქციაზე კი დივიდენდი არის 53,100 დოლარი. ასევე გადაწყდა, რომ მომავალი წლიდან აქციონერებმა წლიური მოგების 20-30% უნდა მიიღონ დივიდენდის სახით. გადაწყვეტილებას შორის არის ისიც, რომ 2020 წლის ბოლოდან ჯგუფის საბალანსო უწყეში მიმდინარე მონაცემების გათვალისწინებით საშუალო წმინდა ვალი EBITDA-სთან მიმართებით ორჯერ მცირე უნდა იყოს. ჯანდაცვის ჯგუფის ინფორმაციით, კომპანია ინარჩუნებს კაპიტალის სტრუქტურას და დივიდენდების პოლიტიკას, რომელიც შეესაბამება მდგრადი ღირებულების შექმნას. დავჭერთ ახლოს ჯგუფთან და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის დამფუძნებელი ჯორჯიან კაპიტალმა საქართველოს ლუდის უძველესი სავაჭრო ნიშანი ყაზბეგი და მისი კომერციული აქტივები იყიდა. 1891 წლიდან არსებული ბრენდის შესყიდვა გოგი თოფაძისაგან საინვესტიციო კომპანიას 3,650,000 დოლარი დაუჯდა. ყაზბეგი საქართველოს ლუდის და ლიმონათის ბაზარზე 4-5%-იან წილს იკავებს. ჯორჯია კაპიტალის შვილობელი Global Beer Georgia ლუდის ბაზარზე პოზიციებს თანდათან იმყარებს. კომპანია აწარმოებს ლუქს აისი, ასევე იწყებს ჰეინეკენის და კრუშოვიცეს წარმოებას.
კომპანია ყაზბეგის ბრენდის შეძენასთან დაკავშირებით ჯორჯია კაპიტალის აღმასრულებელმა დირექტორმა ირაკლი გილაურმა კომენტარიც გააკეთა და მან თქვა, რომ ეს შენაძენი კომპანიის პორტფოლიოს გამრავალფეროვნებს და მიზნობრივი აუდიტორიის მასშტაბსაც გაზრდის. ეს დაგვეხმარება გავზარდოთ ჩვენი ლუდის ქარხნის პროდუქტიულობა. გარდა ამისა, საშუალება გვეძლევა შევიდეთ უალკოჰოლო გამაგრილებელი სასმელების ბაზარზე, სადაც აქამდე არ ვიყავით წარმოდგენილები, ამბობს გილაური. გუდაურში წყალარინების სისტემებისა და გამწმენდი ნაგებობების მშენებლობის მეორე ეტაპი იწყება. ამ პროექტს აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მენეჯმენტმა ADB-ის დირექტორს ტონი მაკდონალდს გუდაურში უმოსპინძლა და წყალმომარაგების სფეროში არსებული ვითარება გააცნო. დაათვალიერებინეს წყალმომარაგების სისტემის პირველი ეტაპის დასრულებული სამუშაოებიც. პროექტის დასრულების შემდეგ უკვე გუდაურს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი წყლის და კანალიზაციის ინფრასტრუქტურა უნდა ჰქონდეს. ახალი გამწმენდი ნაგებობები ტურისტულ ზონაში ეკოლოგიურად უსაფრთხო და ჯანსაღი გარემოს შესაქმნელად მნიშვნელოვანი წვლილის შემტანი უნდა გახდეს. აზიის განვითარების ბანკი ურბანული მომსახურების გაუმჯობესების საინვესტიციო პროგრამის ფარგლებში საკურორტო ზონებში ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებს აანონსებს. საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის დაფინანსებით დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში კიდევ 3 პროექტი განხორციელდება. საკითხს კენჭი საკრებულოს სხდომაზე გუშინ უყარეს. სოფელ ზემო ქედში ეგრეთ წოდებული გერმანელების უბანში საავტომობილო გზის რეაბილიტაცია მოხდება. პროექტის საერთო ღირებულება კი 326.574 ლარია. სოფელ ზემო მაჩხაანში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიასთან და სასაფლაოსთან მისასვლელი გზის რეაბილიტაციაც არის ამ პროექტის მიხედვით გათვალისწინებული, რომლის თანახმადაც 461.188 ლარი გამოიყოფა. გარდა ამისა, რეგინფოს დაფინანსებით დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრიც აშენდება, რისთვისაც 290.378 ლარი დაიხარჯება. საკრებულოს გადაწყვეტილებით ეს თანხები დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტში ასახული, ამბობს საკრებულოს თავმჯდომარე ნუგზარ პაპიაშვილი. შესაძლოა კონკრეტულ თვეში შემცირება იყოს და ჩვენ ამას ყურადღება არ უნდა მივაქციოთ. ეს არის გიორგი ქობულიას პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ თებერვალში 5,000 ლარამდე მიკროსესხების გაცემა 26%-ით შემცირდა. მინისტრი ამბობს, რომ მთავარი კვარტალური ან ზოგადად წლიური მონაცემის შეფასება. მისი განმარტებით საქართველოს მცირე ეკონომიკა აქვს და დროის მცირე პერიოდში წინ ან უკან გადახრა ყოველთვის შეიძლება მოხდეს. უშინო ეკონომიკის მინისტრი ფილარმონიის თემასაც გამოეხმაურა. ქობულია არ გამორიცხავს, რომ სიმფონიური ორკესტრი ფილარმონიაში დაბრუნდეს. ყველანაირი გადაწყვეტილება მიიღება, რა თქმა უნდა, დაბრუნება შეიძლება, ამბობს ქობულია. ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ 2007 წელს თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზი ფილარმონია 49 წლიანი მართვის უფლებით International Events გადაეცა. ოფიციალური ინფორმაციით კი ამ დროისათვის დარბაზს სახელმწიფოს წინაშე დავალიანება აქვს 3,115,146 ლარის და 177,102 დოლარის მოცულობის. ტირალას ეროვნულ პარკში ახალი ტურისტული ატრაქცია თოკების პარკი გაიხსნება. თოკების პარკი ეკოსაგანმანათლებლო ატრაქციაა და გარემოში არსებულ შემეცნებით გასართობ ადგილს უზრუნველყოფს. ეკოტურისტული ობიექტი გათვლილი იქნება სხვადასხვა სეგმენტის ვიზიტორებზე. სტუმრებს პარკში ზიპლაინის სერვისით სარგებლობა ამ დრომდე შეეძლოთ, რასაც უკვე თოკების პარკი ემატება. მეტროპარკის საცხოვრებელ კომპლექსში 3 ახალი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა იწყება. ამ პროექტის შექმნისათვის კომპანიამ რამდენიმე არქიტექტორთან ერთად იმუშავა. როგორც მეტრა დეველოპმენტში განმარტავენ, მთავარი აქცენტი უსაფრთხოებაზე და შენობების არსებულ გარემოსთან ჰარმონიზაციაზე გაკეთდა. პროექტის დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. მეტრა დეველოპმენტი მეტროპარკის ზედა ზოლის მშენებლობას იწყებს. პროექტის ფარგლებში არსებულ 19 შენობას დამატებით 3 სახლი შეემატება. იმისთვის, რომ შენობების იერსახე არსებულ გარემოსთან სრულ ჰარმონიაში ყოფილიყო და ინტერვენციის შედეგად გარემო არ დაზიანებულიყო, კომპანიამ არქიტექტორების ჯგუფთან ერთად ახალი პროექტი შექმნა. პროექტზე კომპანია თიმ არქიტექტურა 1 წელი მუშაობდა. გამიკავშირდა კომპანია მეტრა დეველოპმენტი და მთხოვა, რომ გამეკეთებინა პროექტი
ტერიტორიისთვის, სადაც მათ უკვე ჰქონდათ მზა შეთანხმებული პროექტი, მაგრამ არ იყვნენ კმაყოფილები რაღაც შენობის იერსახით, ინტეგრირებით. ჩემი გადაწყვეტა იყო ესეთი, რომ პირველ რიგში შენობა გამეყო ორ ნაწილად, ეს პლატფორმაც და tower-ად, სადაც ეს პლატფორმის ზედა დონე შეუერთდებოდა პირდაპირ ფერდობის გამწვანების ნაწილს და გადმოვიყვანდი გამწვანების თემას პირდაპირ შენობის თავზე, აი თქვენ ხედავთ აი აქ როგორ არის, აი ეს არ არის კერძო საკუთრება, ეს არის საჯარო სივრცე ამ შენობის, რომელიც შეერთებულია პირდაპირ ფერდობის სიმწვანესთან, ხოლო მეორე კომპონენტი ის არის, რომ შენობის უკვე მაღალი ნაწილები ის ფრაგმენტირება მოხდა ისე, რომ მოცულობითად აი ამ გარემოში მომხდარიყო ისეთი ტიპის ინტეგრირება, რომ არათუ გაზრდილიყო მასშტაბი, არამედ განაშენიანების ვიზუალური მასშტაბი შემცირებულიყო. არქიტექტორის განცხადებით მთავარი აქცენტი უსაფრთხოებაზე კეთდება. ნიკა ლეკვეიშვილი განმარტავს, რომ კონსტრუქტორების რეკომენდაციით პროექტში მიწისქვეშა პარკინგი იმგვარად კეთდება, რომ ფერდობის დაწოლა დახრის მიმართულებით არ მოხდება, რაც კლდის ჩამოშლის საშიშროებას ფაქტობრივად სრულად გამორიცხავს. აქ არის მიწისქვეშა პარკინგები გათვალისწინებული, რომელიც ერთგვარად წონის გადანაწილებას აკეთებს ისე, რომ ფერდობის დაწოლა დახრის მიმართულებით აღარ მოხდეს და დატვირთვები მოხდეს მთლიანად ვერტიკალურად, რაც დამკვეთ მიუხედავად იმისა, რომ უძვირებს პროექტირებას, იმისი თეორიული ვარიანტიც კი, რომ აი ეს კლდე ჩამოიშალოს, უბრალოდ ქრება. საქმიანი დილა დაინტერესდა რა სამუშაოების ჩატარებას გეგმავს კომპანია არსებული ნარგავების შენარჩუნებისა და მოვლის კუთხით, რაზე პასუხადაც აცხადებენ, რომ დენდროლოგიური პროექტი უკვე არსებობს. პროექტის მიხედვით გარდა არსებული გამწვანებული ტერიტორიისა დამატებითი მწვანე სივრცეების მოწყობაც იგეგმება. მეტრა რამდენიმე ათეული უნიკალური ჯიშის ხის დარგვას და რამდენიმე ადგილმონაცვლეობას განახორციელებს. მშენებლობისა და დაგეგმარების პროცესში ჩართულია ლანდშაფტის დიზაინერი, რომელიც გამწვანებისა და მოსასვენებელი ადგილების მოწყობაზე ზრუნავს. სამი ახალი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა კომპლექსის ტერიტორიაზე შეესაბამება და იხმიანება მეტროპარკის მწვანე ქალაქის კონცეფციას, რასაც ადასტურებს ისიც, რომ მთლიანი საპროექტო ტერიტორიის 75%-ზე მწვანე გარემოა გათვალისწინებული. აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მშენებლობის ფარგლებში კომპანია არ ეხება უკვე არსებულ ღირებულ ნარგავებს. დამტკიცებული დენდროლოგიური პროექტის მიხედვით მოხდება მხოლოდ 9 ძირი ღირებული ძირის გადარგვა. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მეტრა დეველოპმენტი პროექტის ფარგლებში ვალდებულია დარგოს 50 ძვირად ღირებული ნარგავი, თუმცა ამას გარდა ჩვენ დავდგავთ კიდევ 10-ობით ხენარგავს, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვქნით დამატებით მწვანე სივრცეს იმაზე მეც, ვიდრე კომპანია კანონმდებლობით არის ვალდებული. პროექტის დასრულება დაახლოებით 2 წლიან პერიოდში იგეგმება. ჯამური ინვესტიცია კი $25 მილიონ შეადგენს. რამდენიმე დღის წინ საქართველოს მთავრობამ ვაზისა და ღვინის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი დაამტკიცა, რომელიც ყურძნისეული წარმოშობის სპირტიანი სასმელების წარმოების ზოგადი წესის და ნებადართული პროცესების მასალების და ნივთიერებების ჩამონათვალს განსაზღვრავს. 1 აპრილიდან ასამოქმედებელი რეგლამენტით ყურძნისეული წარმოშობის სპირტიანი სასმელის წარმოება, გადამუშავება, დისტრიბუციის ეტაპზე რეგულირება ერთიანი პრინციპების განსაზღვრა და მომხმარებელთა უფლებების დაცვა მოხდება. რა ძირითად პრინციპებს ეფუძნება ეს რეგლამენტი და რა არის მისი ამოქმედების მიზანი, დეტალებში ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ლევან მუხუზლა გაგვარკვევს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რატომ გახდა საჭირო ამ რეგლამენტის შემუშავება, რას მოიცავს ვის სიაგათული და რა მიზანს ემსახურება? მოგესალმებით, მივესალმები პირველ რიგში თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ამ რეგლამენტს მაღალ ალკოჰოლური ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების შესახებ, ამ რეგლამენტის შექმნა გათვალისწინებულია 2017 წლის ცვლილებებით, რომლებიც შევიდა ვაზისა და ღვინის შესახებ კანონში. აქამდე არსებობდა უკვე დაახლოებით 5-7 წელია არსებობს ანალოგიური დოკუმენტი ღვინის შესახებ და საჭიროება მოეტანა, რომ შეიქმნას გარკვეული წესებში მოექცეს, რეგულაციაში მოექცეს სპირტიანი სასმელებიც, როგორც გახლავთ ქართული ბრენდი, ჭაჭა და მაგარი სასმელი.
ამ ზოგად მოთხოვნებში ჩამონათვალში არის მაგალითად დატკბობის დასაშვებობის დონე, ბრენდის ჭაჭის არყის შაქრიანობა და ასე შემდეგ. ეს კრიტერიუმები რამდენად მარტივი შესასრულებელი გახდება მწარმოებლებისათვის, რომელიც ამ სფეროში არიან, რას შეცვლის ბაზარზე აი ეს ჩამონათვალი და რის მიხედვით შედგა ამ შემთხვევაში ამ რეგლამენტის პუნქტები? კი ბატონო, საქართველოს დიდი ხანია არის ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი. ზოგადად ეს გახლავთ ორგანიზაცია, სადაც 46 ქვეყნის ექსპერტები ერთობლივად მუშაობენ გარკვეულ რეგლამენტებზე, გარკვეულ რეკომენდაციებზე. მათი გათვალისწინება მიუხედავად იმისა, რომ არ არის სავალდებულო, თუმცა ძალიან ბევრი მეღვინეობის ქვეყანა პირდაპირ, ასე ვთქვათ, იყენებს მათ რეკომენდაციას, პირდაპირ იყენებს მათ რეგლამენტებს, მათ მიერ შემუშავებულ რეგლამენტებს. სწორედ აი ამ ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციებს ეფუძნება ეს ჩვენი რეგლამენტი, ჩვენი რეგულაციაც. აქ პრინციპში ძირეულად ისეთი რევოლუციური არაფერი არ არის. მეტნაკლებად ეს ყველაფერი ისედაც სრულდება ჩვენი მეწარმეების მიერ, ანუ ეს არის ამ დარგში, ამ სპირტიან სასმელებში ანუ სიახლე რეალურად ბიზნესისათვის რაღაცა სიურპრიზი 1 აპრილიდან არ იქნება, თუნდაც იმ დამზადებული პროდუქტის მიმართ, რომელიც ბაზარზე აქვს გამოტანილი. არა, ანუ ფაქტიურად ის რაც ისედაც კეთდებოდა, მოექცა გარკვეულ რეგულაციაში და ასე ვთქვათ, გაკეთდება ჩვენი და მაინც რეგულაცია უკვე ნიშნავს იმას, რომ რიგ შემთხვევაში ეს წესრიგის დაცვის მიმართულებით ამ წესრიგს რაღაც უნდა აკონტროლებდეს და რაღაცა ფორმით დარღვევის შემთხვევაში დადგენილი წესები თუ ირღვევა, ვიღაც ზედამხედველის მხრიდან უნდა ხდებოდეს რეკომენდაციების გაცემა და ჯარიმება შენიშვნების მიცემა. აი ამ ყველაფრის ფონზე გასაგები არის, რომ მომხმარებელზე ზრუნვა ხდება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ერთგვარი ვთქვათ სახელმძღვანელო კომპანიებისთვის, მათ შორის იმისათვის, რომ ვთქვათ, საექსპორტო ბაზრებთან ურთიერთობისას ისინი იყვნენ მზად ხარისხის მიმართულებით, მაგრამ თუ კი არსებობს რეგლამენტის დარღვევის შემთხვევა 1 აპრილის შემდეგ და ასეთი დაფიქსირდა, რა ხდება ამ შემთხვევაში? ესე იგი, რაც შეეხება თქვენ სწორედ ბრძანეთ, პირველ რიგში ეს ემსახურება მომხმარებლის დაცვას, ანუ პრინციპში მთელი ამის იდეა არის ის, რომ ის ეტიკეტი, რაც ბოთლს ახლავს თან და რაც მომხმარებლისთვის არის პროდუქტის წარდგენა, უნდა შეესაბამებოდეს რეალურად იმას, რაც შიგნით ასხია, ანუ უნდა გაამართლოს მომხმარებლის მოლოდინი, როგორც ქართველი მომხმარებლის, ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბაზრებზე. რაც შეეხება სანქციებს, ჯერჯერობით ამ მხრივ ჯარიმები და კაცრი სანქციები არ არის გათვალისწინებული, თუმცა ღვინის ეროვნული სააგენტო არის უფლებამოსილი პირი, რომელიც გაცემს შესაბამისობის სერტიფიკატებს ღვინისეულ წარმოშობის პროდუქტებზე და დარღვევის შემთხვევაში აი ამ შესაბამისობის სერტიფიკატის გაცემა არ მოხდება. ეს სერტიფიკატი სავალდებულოა პროდუქციის ექსპორტისას, ანუ მარტივიანით რომ თქვა, თუ წარმოებელი დაარღვევს ამ პირობებს, ის ვერ მოახდენს ამგვარი პროდუქციის ექსპორტს საერთაშორისო ბაზრებზე. თუმცა ადგილობრივ ბაზარზე ამ შესაძლებლობა მას ექნება. კი, ჯერჯერობით სერტიფიცირება არ არის სავალდებულო ადგილობრივ ბაზარზე, თუმცა სავალდებულოა დეკლარირება, ანუ წარმოებლის დეკლარაცია, ხარისხის დეკლარაცია, რაც გულისხმობს, რომ ის თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას, რომ იცავს, ასე ვთქვათ, აი ამ წესებს. ადგილობრივი ბაზარი ზოგადად განსხვავებული რეგულირების სფეროა. თავისთავად. ბატონ ლევან, ასევე მინდა კითხოთ იმ გამოფენაზე, რომელიც ამ დროისათვის ისევ მიმდინარეობს იაპონიაში, გაიხსნა 10 მარტს, თუ ზუსტად მახსოვს და მაისის 7 რიცხვამდე გაგრძელდება. თქვენ იმყოფებოდით კიდეც იაპონიაში, დიდი დელეგაცია იყო სამთავრობო პრინციპში გახსნაზე ჩასული და ძალიან ბევრი საინტერესო შეხვედრა შედგა. ჩვენ ერთგვარად მოვიკითხეთ თქვენთან გასაუბრებამდე ამ იაპონური ტურნეს ამბები, მაგრამ ახლა თქვენ მინდა გკითხოთ ამ გამოფენიდან რას ელოდებით, რაზეა გათვლილი და თქვათ რა სიახლე შეიტანეთ იაპონიაში ამ გამოფენის მოწყობისათვის. როგორც ვიცი 3 მილიონი ნახევარი დაუშვდა, ხო, საქართველოს ბიუჯეტს. რა შედეგებს ველოდებით ამ თანხის უკან ამოღებისათვის?
კი ბატონო, ზოგადად ამ გამოფენის უკან დგას ძალიან დიდი მრავალწლიანი შრომა. ეს არის პროგრამა, რომელიც 2013 წლიდან მოქმედებს ღვინის ეროვნულ სააგენტოში და ეხება ქართული ღვინის წარმომავლობის და ქართული ღვინის კულტურის კვლევას. 2017 წელს ძალიან კარგი შედეგები დაიდო, ანუ დადასტურდა ის ფაქტი, რომ საქართველოს ძალიან ასე ვთქვათ აქ პრეტენზია გამართლებულად იყოს განაცხადოს, რომ არის ღვინის სამშობლო. ამ პროექტში მონაწილეობენ ისრაელის, ამერიკის, კანადის, იტალიის სხვადასხვა უნივერსიტეტები და მეცნიერები, ხოლო რაც შეეხება თავად გამოფენებს, პირველი ამგვარი ჩატარდა ბორდოში 2017 წელს. თავად ბორდოს ორგანიზატორები, ანუ ბორდოს გამოფენის ორგანიზატორებმა მოიწვიეს საქართველოს როგორც ღვინის სამშობლო პირველი ქვეყანა იყო, რომელიც მონაწილეობდა ბორდოში სიტეჯუვენის გახსნაზე. ამ გამოფენას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და ამის შემდეგ გადაწყდა სწორედ იაპონიაში ამ გამოფენის ჩატარება, რომელიც ასევე ჩვენი სტრატეგიული ბაზარია. ანუ გამოფენის არსი არის აი სწორი კომუნიკაცია ქართული ღვინის კულტურის, ქართული ღვინის წარმომავლობის, ზოგადად ღვინის ისტორიის, ამასთან ერთად ღვინო და თქვათ გასტრონომია განუყოფელი ნაწილებია ერთმანეთისგან. მაგალითისთვის იტალიური ღვინის 80%-ს ყიდის იტალიური რესტორნები, ის ცნობილი ასე ვთქვათ სამზარეულო, იტალიური სამზარეულო, ანუ თლიანი კულტურული წარდგინება ხდება ამ გამოფენის ფარგლებში. აქ არის დაგეგმილი როგორც ღვინის გაცნობის ღონისძიებები, კერძოდ ღვინის მასტერები, ვაინ მასტერები წარადგენენ ქართულ ღვინოს ადგილობრივი კენეჩიოფაში, ასევე მოწვეული ენდრიუ ჯეფორდი, ასევე მასტერკლასები ჩატარდება კერძისა და ღვინის შეხამების შესახებ. ძალიან აქტიურად არის ჩართული კერძო სექტორიც, კერძოდ ღვინის ასოციაცია, რამდენიმე ღონისძიება მიმდინარეობს კერძო კომპანიების სპონსორობით და თაოსნობით. მოკლედ არის კომპლექსურად, ეს არ არის მარტო თქვათ გამოფენა ღვინის შესახებ, ეს არის კომპლექსურად ქვეყნის კულტურის, განსაკუთრებით კი გასტრონომიული და მეღვინეობის კულტურის წარდგენა. იმედი მაქვს, რომ ბევრი საინტერესო შემოთავაზებით დასრულდება 7 მაისამდე ეს პრეზენტაცია და კიდევ უახლოეს მომავალში ძალიან ბევრ შეთავაზებას მიიღებენ ქართული ღვინის კომპანიები. წარმატებას გისურვებთ ბატონო ლევან და რა თქმა უნდა ქართულ ღვინოს საერთაშორისო ბაზრებზე. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე იყო საქმიანი დილის სტუმარი. რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე სულ სხვა თემაზე ძალიან საინტერესო სიახლეებით დაგებრუნდებით, თუმცა იქამდე ტავ-ჯორჯიასგან მოწოდებული ინფორმაცია თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებიდან გაფრენის გრაფიკთან დაკავშირებით. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამიდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რეკლამის შემდეგ უკვე ბექაბაციკაცთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და საინტერესო ამბებიც გვაქვს ამჯერად თქვენთვის. ფილმშუდობის მოგესალმებით. თბილისის თვითმფრინავების კომპოზიტური ნაწილების ქარხანამ ავიაკომპანია Boeing-ს პირველი შეკვეთა უკვე მიაწოდა. საწარმოო ამ წარმოებლის მსხვილ დაკვეთაზე აქტიურად მუშაობს და შეკვეთას წლის ბოლომდე მიაწვდის. წინასწარი ინფორმაციით 2019 წელს თბილისში მდებარე მაღალ ტექნოლოგიურ ქარხანაში 8 მილიონი დოლარის ღირებულების ნაწილები დამზადდება. საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორი ნინო ჩოლოყაშვილი ჩაგვეყენებს დანარჩენი დეტალების საქმის კურსში, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვერთა. დილომშვიდობის მინდა მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში რომ გითხრათ, ქარხანა მუშაობდა სატესტო რეჟიმში, შეკვეთა მიიღეთ, დასრულებულია თუ არა ეს სატესტო რეჟიმი და კიდევ რა ტიპის შეკვეთებს ელოდებით, ვიცით რომ ეს კონტრაქტი შეიძლება გაგრძელდეს და უფრო მასშტაბური იყოს, 8 მილიონზე არ არის მხოლოდ საუბარი, 60 მილიონ თანხამდეა საუბარი. პირველი როგორც აღნიშნეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი სატესტო რეჟიმის გავიარეთ, რაც მოიცავდა Boeing-ისთვის პირველი ნაწილების მიწოდებას. ეს არის ყველაზე კრიტიკული ფაზა, რის მერეც იღებს Boeing გადაწყვეტილებას, გააფორმას თუ არა ხელშეკრულება კონკრეტულ კომპანიასთან. ეს ეტაპი, რა თქმა უნდა, გავიარეთ, უკვე თებერვლიდან დავიწყეთ პროდუქციის წარმოება არა სატესტო რეჟიმისთვის, არამედ უკვე გასაყიდად, მაგრამ ასე ვთქვათ, სატესტო რეჟიმი ამ ინდუსტრიაში არასოდეს არ სრულდება, მუდმივად ხდება ახალი და ახალი ნაწილების დამატება, რომელიც ასევე კოორდინაციაში Boeing-თან უნდა იყოს შემოწმებული მათ მიერ, აქედან გამომდინარე, მუდმივი ასე ვთქვათ. ყველა ახალი ნაწილი ჯერ სატესტო ეტაპს გადის და შემდეგ ხდება დადასტურება, რომ ამასთან დაკავშირებით ხელშეკრულება ფორმდება, რომ ეს ნაწილიც მიაწოდოთ და მხოლოდ ამის შემდეგ დგება ერთგვარი, ვთქვათ, თანამშრომლობა Boeing-სა და ამ კომპანიას შორის. დღეს რა წილი გვაქვს ამ პერსპექტივისა ათვისებული ამ ქარხნის მხრიდან, იმიტომ რომ როგორც ვიცი, 5 წელზე არის გათვლილი გეგმა და ჯერ მხოლოდ დასაწყისი, პრინციპში 1 წლის წინ დაიწყო ეს ყველაფერი. წარმოება დავიწყოთ სულ 2 თვის წინ. პირველი ასე ვთქვათ, დიდი ნაწილი დასრულებული გვაქვს, თუმცა ეს იყო უფრო ასე ვთქვათ, მარტივი ტიპის ნაწილები, რომელიც თანამშრომლობა უფრო ადვილად აითვისეს. ეტაპობრივად იზრდება სირთულე ნაწილებისა, რომელსაც ვაწარმოებთ და რა თქმა უნდა იზრდება ფასი, რომელსაც იხდის კომპანია ამ კონკრეტულ ნაწილებში. დაახლოებით ახლა გვაქვს 240-დან 100 ნაწილამდე, რომელსაც უკვე ასე ვთქვათ, იცნობს ჩვენი თანამშრომლები, თუმცა ეტაპობრივად ეს რაოდენობა 35% ამ ნაწილში უკვე დამუშავებული არის. Boeing-ის გარდა თუ განიხილება იგივე ნაწილების ვთქვათ სხვა კომპანიებისთვის მიწოდება და რამდენად უნდა ველოდოთ პერსპექტივაში ამ წლის განმავლობაში სხვა თანამშრომლებთან დაკავშირებითაც ინფორმაციას. აუცილებლად მომავალში გეგმავთ, რომ სხვა კომპანიებსაც მივაწოდოთ, თუმცა ჩვენთვის პირველ ეტაპზე Boeing-ი არის პრიორიტეტული, იქიდან გამომდინარე, რომ რაოდენობა შეკვეთების იმდენად დიდი შეიძლება იყოს Boeing-თან, რომ ჯერ ამოწურული არ გვაქვს, არც 5 წლის მერე არ გვექნება ამოწურული. თუმცა მნიშვნელოვანი არის კომპანიისთვის და მენეჯმენტი განიხილავს ამას, რომ დივერსიფიცირება მოხდეს. აქედან გამომდინარე, დღეს უკვე ჩვენი პარტნიორები ისრაელში ელბით საიკლონი მუშაობს სხვადასხვა კომპანიასთან, რომ მათ გააცნონ ჩვენი ქართული ქარხანა Boeing-თან მუშაობა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი წარმატება იყო, იმიტომ რომ ინდუსტრიაში მოწინავე კომპანიასთან დავიწყეთ თანამშრომლობა, პირველივე შემკვეთი, რომელიც ყავდა იყო Boeing-ი, აქედან გამომდინარე, სხვა კომპანიებთან რა თქმა უნდა გვიმარტივდება უკვე. ანუ გაცნობა აღარ მოგიწევთ, ან ეტყობთ, რომ Boeing-თან თანამშრომლობთ და შესაბამისად რაღაც ძალიან მაღალი სტანდარტების სტანდარტი უკვე გავლილია, ხო? ანუ ყველა ანა მახსენდა, რომ ყველა დეტალმა უნდა გაიაროს შემოწმება, ანუ დღეს რომ ნაწილი დაამზადეთ, მიაწოდეთ და შემდეგ ხელშეკრულება დადეთ, ანუ ეს არ არის ეს დადებითი პასუხი ყველა ნაწილზე არ არის, ხო როგორც? დადებითი რა თქმა უნდა არის, ეს ინდუსტრია როგორც ითის არის ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, საფრთხის მატარებელი ინდუსტრია. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი დრო ეთმობა სწორედ შემოწმებას, გადამოწმებას და რა თქმა უნდა, ინსპექტირება უნდა გაიაროს ყველა ნაწილმა. თუმცა, ასევე ვიტყვი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორი პროტოკოლების ქონა ქარხანაში, რაც რამდენიმე ნაწილის სწორედ წარმოების შემდეგ ნიშნავს, რომ უბრალოდ ასე ვთქვათ, დამატებით ფორმას ხვეწავენ თანამშრომლები, თუმცა ეს პროცესი თუ სწორედ გაიარეს, უკვე პირველ ეტაპზე ნიშნავს, რომ უბრალოდ ტექნიკურ სახეს ატარებს დანარჩენი შემოწმება. კადრების გადამზადების კუთხით რა ხდება, მიმდინარე არის თუ არა ეს პროცესი და სრული დატვირთვით დამუშავების შემდეგ პროცესში 300 ადამიანი უნდა იყოს, ხო დასაქმებული, ახლა რა ხდება ქარხანაში? დაახლოებით 120 თანამშრომლამდე გვყავს ახლა, ესეც ასე ვთქვათ, შეკვეთების ზრდასთან ერთად და იმასთან ერთად, რომ მენეჯმენტმა გადანაწილოს თანაბრად და სწორედ თავისი დრო თანამშრომლებზე, რაოდენობას ვზდით ეტაპობრივად, სწორედ
გახსოვთ 300 თანამშრომელი იქნება დაახლოებით 5 წლის ბოლოს. ეხლა ყავს დაახლოებით 120 თანამშრომელი, რომლიდანაც 80-მა გაიარა გადამზადება ისრაელში, დანარჩენი უკვე აქ იქიდან გამომდინარე, რომ სწორი, ასე ვთქვათ, დანადგარები ყველაფერი ადგილზე გვაქვს, თანამშრომლები კვალიფიციური ყავს უკვე საქართველოში, დანარჩენ თანამშრომლებს გადამზადებას უკვე უშუალოდ საქართველოში ჩვენს ქარხანაში გავატარებთ. ეს ყველა ადგილობრივი, ვთქვათ, დასაქმებული ადგილობრივები არიან, დასაქმებულები, ну გარდა იმ გადამზადებისა, ვთქვათ, რომელსაც უზრუნველყოფს თავად კომპანია, რომლის დახმარებითაც გაკეთდა და რომლის, ვთქვათ, ფრანჩიზას ვარიანტი შეგვიძლია განვიხილოთ საქართველოში მოხდა. ანუ ქართველები არიან დასაქმებული სრულად ამ ნაწილში. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი ძალიან საამაყო ფაქტი ამ ქარხანაში ის, რომ დაახლოებით 100 თანამშრომლიდან ამ ეტაპზე ჩვენი პარტნიორი კომპანიიდან არის მხოლოდ 4 თანამშრომელი მუდმივ, ასე ვთქვათ, თანამშრომლებში, დანარჩენი როგორც თქვენ ტრეინინგზე ჩამოდიან დამატებით, თუმცა დანარჩენი ყველა თანამშრომელი არის ქართველი, ასევე გეტყვით იმას, რომ გადამზადების ეტაპზეც ძალიან ჩვენთვის სასიხარულო იყო, როდესაც ჩვენმა პარტნიორებმა თავდაპირველი გეგმით დაახლოებით 100 გადამზადებულიდან დაეყვანათ 40-50%, ეს არის ასე ვთქვათ ინდუსტრიის სტანდარტი გადამზადებიდან შესაბამისი კვალიფიციური კადრის გამოშვების კუთხით, თუმცა საქართველოში 99% იმ თანამშრომლების, რომელიც გადაამზადეს, აიყვანეს, თვითონ არიან ძალიან გაკვირვებულები, რომ ასე ვთქვათ ესე მარტივად შეძლეს ჩვენმა თანამშრომლებმა, ჩვენმა მოქალაქეებმა გაეარათ ეს ტრეინინგის ეტაპი და შესაბამისად ბევრად უკეთესი მოლოდინები აქვთ, ვიდრე თავდაპირველად ჰქონდათ. ამ წლის სამიზნე გაყიდვებში რა თანხაზე არის თქვენი გათვლით დღეს დაგეგმილი? დაახლოებით 8 მილიონი დოლარი არის, რომელზეც ასე ვთქვათ უკვე ბიუჯეტში გვაქვს ჩადებული ეს თანხა, თუმცა წლის ბოლომდე ვარაუდობთ, რომ შეიძლება ეს თანხა გაიზარდოს დაახლოებით 9.9 მილიონამდე. გეგმაში თუ არის, მას შემდეგ რაც სრულად დამუშავდება ქარხანა სხვა ნაწილების წარმოებასაც დაიწყებს და უკვე შეძლებს და მასშტაბით და მოცულობაც მეტი იქნება, დაახლოებით რა შემოსავალს მიიღებს წლიურად. ანუ ეს თუ არის გაწერილი ამ 5 წლიან გეგმაში, ანუ ძვირადღირებული ბიზნესია, როგორც ვიცით. 5 წლის განმავლობაში ეტაპობრივად ავდივართ 60 მილიონამდე, როგორც თქვენ თქვით, თავდაპირველი გეგმა იყო, რომ პირველ წელს უნდა ყოფილიყო დაახლოებით 3.5 მილიონის გაყიდვები, თუმცა ამას გადავაჭარბებ. აქედან გამომდინარე არ გამოვრიცხავ, რომ 5 წლის ბოლოსაც 60 მილიონსაც გადავაჭარბოთ, თუმცა ეს არის პესიმისტური გათვლა, რომელიც თავდაპირველად იყო მომზადებული ბიზნეს გეგმაში, რომელსაც ჩვენ უყურებდით, მაგრამ ყველა ასე ვთქვათ წინა პირობა გვაქვს იმისა, რომ უფრო მეც მივახციოთ. აქვე იმას ვიტყვი, რომ ჩვენს პარტნიორებს უკვე აქვთ დაგეგმილი გაფართოება, დამატებითი დანადგარების ჩამოტანა, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ასე ვთქვათ ეს მასშტაბი, რომელიც შეგვიძლია ავითვისოთ ქარხანაში, ბევრად უფრო დიდი შეიძლება იყოს. ამ დამატებით დანადგარებში იგულისხმება უკვე გამოცდილი, ვთქვათ, ნაწილების წარმადობის გაზრდა თუ ახალი, ვთქვათ, ნაწილების დამზადებისათვის საჭირო ტექნოლოგიის შემოტანა? ჩვენ ასე ვთქვათ, იმდენად მოწინავე ტექნოლოგია გვაქვს ახლა ქარხანაში, რომ ნებისმიერი ტიპის ნაწილის წარმოება შეგვიძლია. საუბარი არის მოცულობის გასაზრდელად იგივე დანადგარების დამატება იმისათვის, რომ უფრო მეტის წარმოება შევძლოთ. ასევე არის მნიშვნელოვანი, რომ ვთქვათ, სამომავლოდ თუ გავსდით მასშტაბს, შეგვეძლება არა მხოლოდ ავიაინდუსტრიისთვის ვაწარმოოთ ნაწილები, მაგრამ ერთად ასევე მანქანები, ძვირადღირებული მანქანები, უფრო და უფრო მეტი კომპანია აქცევს ყურადღებას იგივე საწვავის დანაზოგს და ბევრი ქვეყნის მოთხოვნა არის განსაკუთრებით ევროკავშირის კუთხით, რომ შემცირდეს საწვავის მოხმარება, ეს პირდაპირ პროპორციული არის მანქანის წონასთან. აქედან გამომდინარე, კომპოზიტური მასალა სწორედ ის მასალა არის, რომელიც საშუალებას აძლევს მანქანებს უფრო, ასე ვთქვათ, ნაკლები საწვავი მოიხმარონ. შედარებით ძვირადღირებული მანქანები გამოვა მაშინ, ხო? ანუ პრემიუმ სეგმენტის ავტომანქანები, რომლებიც შეიძლება ამ ნაწილებით აიწყოს. ანუ ეს გეგმაში შეიძლება გულისხმობს თავისთავად, რომ სხვა ქარხანა გაიხსნას თუ იმ ამავე ქარხნის ბაზაზე შეიძლება რომ თუ ავტომანქანის ნაწილები იწარმოოს. ქარხანაში ახლა გვაქვს ასე ვთქვათ საკმარისი ტერიტორია გარშემოც, რომ გავზარდოთ უშუალოდ ამ ტერიტორიაზე და შესაძლებელია რომ ამავე ქარხანაში იგივე დანადგარების გამოყენებით ვაწარმოოთ ეს დამატებითი ნაწილებიც. მგონი საინტერესო ამბავსნებოდა თქვენ უახლოს მანქანები საინტერესოა, იმიტომ რომ ხოლმე შეიძლება მართლა გადავიდნენ ვიღაცები ამ კომპოზიტურ ნაწილებებს. იმედი მაქვს რომ გათვალენ და კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა გაჩნდება მათ შორის ამ ქარხნის და კომპანიის დასაქმებულებისათვის და თანამშრომლებისათვის. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, მთლიანად ბიზნესს. დინა ჩოლოყაშვილს საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.
და კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა წარვადგინოთ მანამ სანამ რეკლამაზე გავალთ. კომპანია სოკარმა სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით დაგეგმილ აქტივობებს სისტემური სახე მისცა და შექმნა გრძელვადიანი CRC სტრატეგია, რომელიც მოიცავს 5 მიმართულებას, მათ შორის არის უსაფრთხოება და ახალგაზრდების მხარდაჭერა. სწორედ ამ ორი კომპონენტის გაერთიანების შედეგად სოკარი ახალგაზრდა თაობას საშუალებას აძლევს შეისწავლოს ავტომობილის მართვა საფუძვლიანად და აიმაღლოს ცნობიერება უსაფრთხოების კუთხით. ვინ სარგებლობს ამ კამპანიით და უფრო დეტალურად რას გულისხმობს ის ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. სოკარი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის პლატფორმის ფარგლებში მნიშვნელოვან ყურადღებას უთმობს საგზაო უსაფრთხოების საკითხებს და საზოგადოების ცნობადობის ამაღლების მიზნით საგზაო უსაფრთხოების წესებისა და სტანდარტების ცნობადობას ზრდის სხვადასხვა კამპანიების საშუალებით სოციალურ ქსელებსა და მედიაში. ასევე კომპანია ცდილობს აამაღლოს მოსახლეობის ცნობიერება საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით და პერიოდულად აწარმოებს კამპანიებს ქვეითად მოსიარულეთა და ავტომობილების მძღოლებისათვის. სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში ხორციელდება მართვის აკადემიასთან ერთად პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს 14-დან 18 წლამდე მოზარდებისათვის ავტომობილის მართვისა და საგზაო უსაფრთხოების წესების ევროპული სტანდარტებით შესწავლას. აკადემია სოკარის ავტომობილებით ამზადებს ახალგაზრდებს არა მხოლოდ მართვის მოწმობის ასაღებად, არამედ ამზადებს ახალგაზრდებს, რომლებიც მომავალში იქნებიან პასუხისმგებლიანი მოქალაქეები, როგორც მძღოლის, ასევე ქვეითის რანგში. აკადემიაში სწავლა შედგება თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობისგან. მოსწავლეები 5-კაციან ჯგუფად იყოფიან. პრაქტიკული სწავლების პირველი ნაწილი იმართება დინამოს სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე, არტ დრაივის სპეციალურად მოწყობილ სასწავლო მოედანზე. ხოლო მეორე ნაწილი ავტოდრომზე და საყოველთაო მოხმარების გზებზე. მართვის აკადემიის სწავლების მთავარი პრინციპი კი მაქსიმალურად უახლოვდება ევროპულ სტანდარტებს. როდესაც მართვის მოწმობას იღებენ, ხოლო ამ ეპოქაში დგებიან იმ ფაქტის წინაშე, რომ უნდა ისწავლონ რაღაც საგზაო წესები, სავალდებულო მინიმუმი მაინც. მართვის მოწმობის აღების შემდეგ უკვე იწყება რეალურად ავტომობილის მართვის სწავლა, რაც რა თქმა უნდა არასწორია, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ადრეულ ასაკში ესწავლათ უკვე ბავშვებს 14 წლიდან ვიწყებთ ჩვენ უკვე მეცადინეობას, მათ უკვე იმ ასაკისთვის, როდესაც მართვის მოწმობის მიღება შეუძლიათ, 17 წლის ასაკს გულისხმობ უკვე თავიდან ბოლომდე კარგად ეცოდინებათ თუ რას ნიშნავს საგზაო უსაფრთხოება, თვითონ ავტომობილის მართვას რა თქმა უნდა ძალიან კარგად ეცოდინებათ და უკვე მომზადებული მძღოლები შეხვდებიან იმ რეალობას დღეს დგას. სწორედ უსაფრთხოების თვალსაზრისით ცნობიერების ასამაღლებლად სოკარმა 1 წლის წინ წამოიწყო კამპანია სახელად შენი გზა, რომლის ფარგლებშიც თბილისის ქუჩებში ანგელოზები და ეშმაკები გამოჩნდნენ. ანგელოზები ცდილობდნენ ქვეითებისათვის გადასასვლელების გამოყენების სტიმული მიეცათ, ხოლო ეშმაკები მათ წესების დარღვევისკენ ცდუნებას უპირობდნენ. მიუხედავად საკითხის სერიოზულობისა, ორგანიზატორებმა კამპანიას სახალისო აქტივობების სახით დაგეგმეს და საზოგადოების ყურადღებაც მიექციეს. გასული წლიდან მოყოლებული უძრავი ქონების ბაზარზე რეგულაციებმა არაერთი სიახლე შეიტანა. სამშენებლო ნებართვები, განახლებული საექსპლუატაციო პირობები, დაკრედიტების სიმკაცრე და კვლავ უცვლელი მაღალი ხარისხის მოთხოვნა. რა ხდება უძრავი ქონების ბაზარზე? ამას თითქოს ნებისმიერი კითხვით მოგეყვებათ ბევრს და ეს მხოლოდ პირადი ან ახლობლის ინფორმაციაზე დაყრდნობით. დეტალური და კვლევითი დადასტურებული ანალიზი კი სულ სხვა. ამაზე წვდომის შესაძლებლობა ახლა უკვე ბევრს აქვს. TBC კაპიტალმა გუშინ უძრავი ქონების ბაზრის კვლევის პრეზენტაცია გამართა, რომელიც 2018 წლის არაერთ მიმართულებას ასახავს და საინტერესო ტენდენციებსაც აჩვენებს. უკვე გავლილთან ერთად ამონაცემების ანალიზი სამომავლო პერსპექტივების შეფასებისთვისაც არანაკლებ მნიშვნელოვანია და ვიდრე ჩვენი სტუმრები დეტალურ ანალიზს შემოგთავაზებენ, ან უკვე ჯოხაძე მოუყარა თავი რიცხვებს ერთ სიუჟეტში და იმ შეფასებებს, რომელიც დეველოპერული სექტორისაგან ამ კვლევის შედეგების გასაჯაროების შემდეგ გუშინ პირველად ისმოდა. 2018 წელს თბილისის საცხოვრებელი ქონების ბაზრის მოცულობამ 4 მილიარდ 100 მილიონი ლარი შეადგინა, რომლის დიდი წილიც ახლა დაშენებული ბინების ტრანზაქციებზე მოდიოდა და ის 65% შეადგენდა. ნათქვამია TBC კაპიტალის კვლევაში. უძრავი ქონების ბაზრის მიმდინარე მდგომარეობის ანალიზი, განვითარების პერსპექტივები და მოლოდინები. კვლევის პრეზენტაციამ შერატონ გრანდმედეხი პალაში. ამ მიმართულებით დაინტერესებულ ადამიანებს ერთად მოუყარა თავი. დაახლოებით 100-150 ჩვენი
არსებული პარტნიორი და პოტენციური პარტნიორი ყავს დაპატიჟებული, არის ძალიან დიდი აქტიურობა და გვინდა ჩვენი ნააზრევი, ჩვენი ფიქრები გაუზიაროთ, როგორც წარმოგვიდგენია საქართველოში ამ მიმართულების, ამ ინდუსტრიის განვითარება დღევანდელ დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია ის, რომ ემიგრანტების წილი ზრდაში მატულობს, რეგულაციებმა შესაძლებელია, რომ გარკვეული შეფერხება დროებითი მაინც გამოიწვიოს დაზე, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია მყიდველუნარიანობის და მოსახლეობის, რაც სახეზე არის და ეს პოზიტიურად აისახება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზრდა იქნება სექტორში, ამაში ბანკების და სექტორის როლი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც ანგარიში ვკითხულობთ, მოთხოვნა განსაკუთრებით პრემიუმ და საშუალო სეგმენტის ბინებზე არის გაზრდილი. დიდი ბინები კი ძირითადად ცენტრალურ უბნებში იყიდება. ამ მიმართულებით ტრადიციულად ლიდერ პოზიციებზე ისეთი უბნებია, როგორებიცაა საბურთალო, დიდი დიღომი და გლდანი. ყველაზე ძვირი უბნის სტატუსს კვლავ მთაწმინდა ინარჩუნებს. კვლევის პრეზენტაციის შემდეგ პანელური დისკუსიაც გაიმართა, სადაც ყურადღება როგორც სამშენებლო რეგულაციების ეფექტებზე, ისე ეროვნული ბანკის მიერ გატარებული სასესხო რეგულაციების გავლენაზე გამახვილდა. იპოთეკური პროგრამების წილი ჩვენ კომპანიაში ნაკლებია, რადგან ჩვენ საშუალო და მაღალ სეგმენტში მოღვაწეობთ, უფრო ძირითადად ჩვენ თავზე მომხმარებლის შიდა განვადებებს უპროცენტო, თუმცა რა თქმა უნდა ბანკთან თანამშრომლობა დეველოპერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს მეტნაკლებად გრძელვადიანი ლარი არ არსებობს, ბანკები ვერ იღებენ ამას რისკს, შესაბამისად დეველოპერ კომპანიებს უწევთ შიდა განვადებების გაკეთება, რომელიც ფაქტობრივად ბანკი თუ ვერ იღებს ამაზე რისკს დეველოპერებისთვის ძალიან რთულია. მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით ალბათ 1 წლით ადრე იყო ასეთი რეგულაციის შემოღება, უნდა დაალოდებოდნენ საპენსიო ფონდის ამოქმედებას, რომელიც შექმნიდა ბაზარზე გრძელვადიან ლარს. უძრავი ქონების ბაზრის ანალის ონლაინ პლატფორმა All Property G-ს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ციფრული პლატფორმის 90% TBC ჯგუფმა გასულ წელს იყიდა. All Property-ს განვითარება TBC ჯგუფის იმ სტრატეგიის ნაწილია, რომელიც ციფრული ეკოსისტემების შექმნას გულისხმობს. შესაბამისად, უძრავი ქონების ბაზარზე მოქმედ კომპანიებთან ერთად არანაკლებ საინტერესო იყო მათთვის TBC კაპიტალის მიერ შედგენილი კვლევა. ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ TBC-სთან ერთად მოგვიხსენებათ გლობალური გეგმა, რაც აქვს TBC-ს, უზბეკეთში და აზერბაიჯანში გავიტანოთ ჩვენი პლატფორმა, რომელიც იქნება ერთ-ერთი პირველი ეკოსისტემა ასევე რეგიონში, სადღაც აპრილის ბოლოს უკვე ახალი ლონჩი გვექნება მთელი პროდუქტების. ჩვენ ამით წარვსგებით ბაზარზე და შესაბამისად საკმაოდ საინტერესო იქნება, საკმაოდ სიღრმისეული ანალიზია ჩატარებული. მე ვფიქრობ, ყველას, მათ შორის დეველოპერებს, ბროკერებს, ბაზრის მოთამაშეებს, ბანკებს, ფინანსურ ინსტიტუტებს ძალიან დააინტერესებთ ეს ტენდენციები. რაც შეეხება მოლოდინებს, TBC კაპიტალი გრძელვადიან პერსპექტივაში საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების ნელ და სტაბილურ ზრდას პროგნოზირებს. TBC კაპიტალი TBC ბანკის შვილობილი ლიცენზირებული კომპანია, რომელიც მომხმარებლებს საინვესტიციო საბანკო მომსახურებას თავაზობს. უფრო მეტი დეტალისათვის საქმიანი სტუდიაში გიორგი დარჩიაშვილი TBC ბანკის კორპორატიული დირექტორის მოადგილე და თორნიკე კორძაია TBC კაპიტალის კონსულტანტი შემოგვიერთდნენ. მადლობა იმისთვის, რომ გულშემატკივარი და ატვირთული დღის შემდეგ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად საქმიანად. ბატონ თორნიკე, თქვენგან დავიწყოთ ამ კვლევის დეტალებით. ნაწილობრივ ანუკა მიმოიხილა სიუჟეტში რა იყო მთავარი, თქვათ, გამოკვეთილი სიახლე გასული წლის ბაზრიდან, მაგრამ მინდა თქვენ კითხოთ, თქვენ რა თქვათ ტენდენციები დაინახეთ, იყო ტრადიციული თქვათ არის უბნები ყველაზე ძვირი თქვათ ფართის მიხედვით, ყველაზე აქტიური უბნები, ყველაზე სწრაფად გაზრდილი თქვათ გაყიდვები, მგონი ისანი დასახელდა რაღაც ერთი კომპანია მახსენდება, რომელმაც განსაკუთრებით გაზარდა შარშან, ჩვენ რესპონდენტიც იყო კომპანია დირსიდან. ამ სიუჟეტში წარმოდგენილი. მოთ მივყვეთ ეტაპობრივად, არის თუ რა ტენდენცია შეცვლილი ყველაზე მოთხოვნადი უბნების მიმართულებით. მოგესალმებით. ტენდენცია უბნების მიხედვით სინამდვილეში შეცვლილი არ არის. ამ წლების მანძილზე ლიდერობენ გაცებული მშენებლობის ნებართვებით საბურთალო, დიდი დიღომი, შემდეგ მოდის ისანი. ტენდენცია შეცვლილია იმ კუთხით, რომ ხვედრითი წილის სხვა უბნების 2018 წლისთვის გაცემული მშენებლობის ნებართვებში არის გაზრდილი, თუმცა გაცემული მშენებლობის ნებართვებით ზოგადად თელ ქალაქში 2018 წელს ფიქსირდება გარკვეული კლება. რაც შეეხება ფასებს, ფასები რა თქმა უნდა ლოგიკური განაწილება რჩება ისევე, ცენტრალურ უბნებში არის შედარებით ძვირი ფასები, პერიფერიებში შედარებით იაფი, ეს ტენდენციაც არ შეცვლილა. ბინების კუთხით მომატებული არის ბოლო 2 წლის მანძილზე უფრო შედარებით მცირე ზომის ბინების წილი ტრანზაქციებში, ეს არის 70 კვადრატულ მეტრზე უფრო დაბალი მოცულობის ბინები, მათი წილი გაზრდილია 58%-დან 78%-მდე დაახლოებით, ამ ტენდენციის გარკვეულ შენარჩუნებას მომავალში ცველოდებით.
აი ნებართვები ახსენეთ თქვენ უკავშირდება თუ არა ეს თქვათ რეგულაციებს თუ რაღაცებს შენებლობის მიმართ ინტერესის კლებით შეიძლება აი ხაი რითი ხსნით ამ რიცხვს? სად მოიმატა გაცემამ ნებართვების რომელ უბნებში გარდა ცენტრალურისა გამოვიდა პერიფერიებში მშენებლობები? კი ბატონო, მაგალითად დიდ უბეში ჩუღურეთში არის მომატებული მშენებლობის ნებართვები. საერთო ჯამში ამას უკავშირებთ რეგულაციებს, მათ შორის 51 დადგენილების ამოქმედებას, გონია რომ სამომავლოდ ამ რეგულაციებს დამატებული კაორი კოეფიციენტის პრაქტიკის გაყიდვის პრაქტიკის შეზღუდვას შეიძლება კიდევ უფრო მეტი ეფექტი იქონდეს სამომავლოდ შემოსულ განაცხადებებზე და შედარებით ნაკლები მშენებლობის ნებართვა გაიცეს სამომავლოდს. ამ მხრივ იდეაში დაახლოებით 2021 წლიდან 2018 წელს გაცემული მშენებლობის ნებართვებით 3 წლიან ციკლს ვარაუდობთ დასრულებამდე. გონია რომ ეს ყველაფერი აისახება 2021 წლიდან დასრულებული ახალი მშენებლობების შედარებით ნაკლებობაზე. კვლევაში საუბარია რომ ტენდენციები და სტრუქტურა სამშენებლო სექტორის გვაძლევს იმის სურათს, რომ ეს სექტორი არ არის გადახურებული, ანუ ნორმალურად მიდის, თქვათ, გაცემული ნებართვები, მშენებლობები, გაყიდვები და ასე შემდეგ. თუ თქვათ 2021 წელს გაჩნდა სურათი გვექნება, მაგრამ ამ რეგულაციების ფონზე და კრედიტების შეზღუდვის ფონზე შეიძლება თუ არა გადახურება კი არა, ანუ რაღაც გაცივდეს სექტორი. მოლოდინები როგორია დღეს და განწყობები დეველოპერების? ესე ვიტყოდი, რომ მოთხოვნა 2018 წელს არის ძალიან გაზრდილი, რეკორდული რაოდენობის ტრანზაქციები დაფიქსირდა ბაზარზე, 35000 ცალი ბინის ყიდვა გაყიდვა. ეს წინა წელთან შედარებით 31%-იანი ზრდა არის. ანუ მოთხოვნა ნამდვილად არსებობს და მისი განმაპირობებელი ფუნდამენტური ფაქტორები, როგორც კვლევიდან ვნახეთ, იქნება ეს სოციალური, ეკონომიკური ფაქტორები, მოსახლეობის შედარებითი გამდიდრება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ მოთხოვნა სამომავლოდაც დიდი იქნება. ამ პირობებში თუ მოთხოვნა სამომავლოდაც დიდი იქნება, ჩვენ მიგვაჩნია რომ სხვა რაღაცების გათვალისწინებით სექტორში შენარჩუნება ფასების ზომიერი ზრდა და სექტორი არ გადახურდება, მაგრამ ასევე არც ეკონომიკური აქტივობა არ მოიკლებს ნამდვილად. საინტერესო იყო გუშინდელ პრეზენტაციაზე, რომელიც შედარებით ხელს შემართებოდა შედარება საქართველოს ეკონომიკის ზომის სხვა იგივე ეკონომიკის ზომის ქვეყნებთან ფასების ნაწილს გულისხმობ, რომელიც ალბათ ჩვენი მაყურებლისთვისაც საინტერესო უნდა იყოს. რა ამ პრეზენტაციაზე ითქვა, რომ რეალურად ჩვენ შედარებით დაბალი ფასები გვაქვს იგივე ზომის ეკონომიკის მქონე ქვეყნებს თუ შევადარებთ. ეს არის თუ არა კიდევ ერთი მანიშნებელი იმის, რომ შეიძლება ფასების მატებასთან კონდეს უახლოეს პერიოდში საქმე. და რომელ ქვეყნებს შეადარეთ ესეც რომ გითხრათ? ბატონო, ერთ შესწორებას შევიდან აქ საუბარი იყო იმ ქვეყნებზე, რომელსაც ვედრებით, მაგრამ ისინი ზოგიერთი მათი ეკონომიკა უფრო წინ წასული არ ვიდრე ჩვენი. საერთო ჯამში ის ტრენდი გამოჩნდა, რომ ფასები ჩვენთან პირველ რიგში არ არის იმაზე უფრო მაღალი ვიდრე უნდა იყოს და ვიდრე ამას ფუნდამენტური ფაქტორები იძახიან, ამბობენ. და მეორე რიგში გარკვეული ტრენდი ჩანს ეკონომიკურ ზრდასთან ერთად, ნელ-ნელა, როგორ აიწევს ფასები თბილისში, ისევე როგორც ქალაქის ცენტრში, ასევე გარეუბანში, ქალაქები, რომლებსაც ვედრებოდით, მაგალითად იყო ტალინი, რიგა, ვარშავა, ბუხარესტი, სტამბული და ასე შემდეგ. ისეთი ქვეყნები, რომლებიც გვანან ჩვენ რაღაცით ან აღმოსავლეთ ევროპის ბლოკის ქვეყნები არიან, ან რეგიონის და მათი ეკონომიკა შედარებით წინა წასული. ეს გვაძლევს სამომავლო ტრენდის დანახვის საშუალებას. ძალიან საინტერესო მიგრებებია ნამდვილად ამ კვლევაში, აუცილებლად კიდევ დაგებრუნდებით, თუმცა გიორგის მინდა ვკითხო, თქვენთვის რატო არის საინტერესო ეს კვლევა? კაპიტალი, თითქმის კაპიტალი ბევრი მიმართულებით ძალიან ბევრი საინტერესო კვლევის შედეგებს გვაცნობს ეტაპობრივად, მაგრამ რატომ იყო უძრავი ქონების სექტორი თქვენთვის საინტერესო და ბანკისათვის, კაპიტალისათვის რა ინტერესი არსებობს და 2018 წლის შედეგებიც რომ შეგვიჯამოთ ამ გადმოსახედიდან. მადლობა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ქვეყნის ეკონომიკური აქტივობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სექტორია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ღირებულება იქნება ქვეყნის ეკონომიკაში თვითონ შენებლობით. ასევე უნდა ვთქვათ, რომ TBC ბანკის ასე ვთქვათ, წარმატება ამ მიმართულებით 2018 წელს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ პრაქტიკულად გავაორმაგეთ ჩვენი სასესხო პორტფელი და უკვე 2018 წლის ბოლოს მიაღწია 7 მილიონი ლარი. ეს რომ გადავთარგმნოთ რამდენი პროექტის დაფინანსებაში აისახა, ეს იყო 16 მსხვილი პროექტის დაფინანსება, რამაც ჯამში შექმნა 135,000 კვადრატული მეტრის, ასე ვთქვათ, სამშენებლო სივრცე. ასევე აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა და ვახსენო TBC ბანკის დაფინანსება, როგორი არის და რა, ასე ვთქვათ, პროდუქტს თავაზობს TBC ბანკი ბაზარზე არსებულ მოთამაშეებს. ეს არის, ასე ვთქვათ, შეკრული პროექტის პრინციპი, რაც მოიაზრებს დეველოპერისთვის სრული თანხის გამოყოფას, რაც საჭირო არის პროექტის
დასასრულებლად. ანუ ასე ვთქვათ, იქ არ რჩება გეპი დასასრულებელი თანხის ასე ვთქვათ საჭიროებასა და რისკი მცირდება. აბსოლუტურად. ანუ რომ გადავთვალოთ ეს მომხმარებლისთვის რისკი არ არსებობს, რომ პროდუქტი შეიძლება არ შეიქმნას. ანუ სრულად არის გამოყოფილი თანხა, ასევე ჩვენ გვაქვს მონიტორინგის სერვისი, რაც გულისხმობს სამშენებლო მონიტორინგის სერვისი, რაც გულისხმობს ესე იგი სამშენებლო ნებართვისგან დაწყებული ხარჯთაღრიცხვის კონტროლს, ასე ვთქვათ, ხარისხის კონტროლს და ვადებში კონტროლს. ანუ საბოლოო პროდუქტი რაც იქნება, ამაში TBC ბანკი ასე ვთქვათ გარანტიას აძლევს თავისი საბოლოო მომხმარებელს, ვინც იპოთეკარი იქნება სიტყვაზე და ელოდება ამ პროდუქტის შექმნას, რომ ეს აუცილებლად დასრულდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პროდუქტი და პრინციპი დაფინანსების, რაც ჩვენ რამოდენიმე წლის წინ შევქმნით და ასე ვთქვათ, წარმატებით თავაზობთ ბაზარს. ასე საინტერესო იპოთეკარების დაფინანსება ბანკისათვის, რომ ეს ცალკე სეგმენტი არის, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი არის, როგორც მომხმარებლისათვის, ასევე ბიზნესისათვის, ამ შემთხვევაში ბანკისათვის, ხო? კი ბატონო, რა თქმა უნდა. ესე იგი, ამ პროექტის და ესეთი პრინციპის დაფინანსების ფარგლებში ჩვენ თავაზობთ ყველა დეველოპერს, რომ ჩაერთოს სწრაფი იპოთეკური პროგრამის პროგრამაში, რაც საშუალებას აძლევს დეველოპერს, რომ თავიდანვე, ასე ვთქვათ, საწყის ეტაპზევე გაყიდოს, მოახდინოს მათი ბიზნეს რეალიზაცია და ამ შემთხვევაში არ მოხდოს მათ კლიენტს, ასე ვთქვათ, დამატებითი უზრუნველყოფა. ანუ მოდით ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული high-rate ბიზნეს შეძენის შემთხვევაში, ესე იგი, მაინც TBC ბანკი უზრუნველყოფს, რომ ეს high-rate გადაიქცევა საბოლოო პროდუქტად და მომხმარებელს ექნება, ასე ვთქვათ, მისთვის სასურველი ბინა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თქვა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების და ამ რეგულაციის ჯერ შედეგებზე ვერ ვისაუბრებთ, ხა დაიწყო წელი და შესაბამისად ალბათ პირველი ან მეორე კვარტალის შემდეგ უფრო ნათელი სურათი იქნება, თუნდაც წლიური შეჯამების დროს, მაგრამ შარშან ამოქმედა შემოსავლის დადასტურების გარეშე, მაგრამ ალბათ ამ სეგმენტს უფრო არ შეეხო, იმიტომ რომ ვინც ალბათ იპოთეკურ სესხს იყენებს, მე გულისხმობ მომხმარებელს ან თუნდაც კომპანია, რომელიც იღებს სესხს ბანკში პროექტის შესრულებად, ნუ მას შემოსავლის დადასტურება არ გაუჭირდება, მაგრამ აი შარშანდელი მოთხოვნა როგორი იყო და მოლოდინები რა არის 2019? საინტერესო კითხვა, ანუ შარშენელი მოთხოვნა იყო ძალიან მაღალი ბაზარზე ზოგადად, როგორც თორნიკემ აღნიშნა, უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობის ტრანზაქციები დაფიქსირდა 2018-ში. ასევე აღსანიშნავია, რომ ბოლო ერთ კვარტალში, 2018 წლის ბოლო კვარტალში დაფიქსირდა ძალიან დიდი რაოდენობის ტრანზაქციები, რაც ფაქტიურად გამოწვეული იყო იმით, რომ მოლოდინი იყო პირველ იანვრიდან ახალი რეგულაციების ამოქმედების და ყველა მსურველმა, ასე ვთქვათ, წინასწარვე შეიძინა ბინები, ანუ მოლოდინი იყო, რომ ახალი რეგულაციები შემოვიდოდა. ამიტომ ამ ტრანზაქციების გათვალისწინებით 2018 წელი იყო მართლაც უპრეცედენტოდ ძალიან წარმატებული წელი ამ სექტორში. 2019 წელს რაც შეეხება, ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველ ორ თვეში, მესამე თვის მონაცემები ჯერ არ გვაქვს სრული, შეინიშნება გარკვეული ვარდნა ახალი იპოთეკების გაცემის, თუმცა იმისათვის, რომ სრული სურათი დავინახოთ და კარგი, ასე ვთქვათ, ანალიტიკა გავაკეთოთ, ეს ორი თვე ალბათ არ არის საკმარისი და ალბათ უნდა დაველოდოთ კიდე რამოდენიმე თვეს, რომ სრული სურათი შეიკრას და შედარდეს, ასე ვთქვათ, წინა წლის მონაცემებს. რაც შეეხება მოლოდინებს, ჩვენ მაინც გვჯერა, რომ ამ გარკვეული შეზღუდვების მიუხედავად იქნება ზრდა სექტორში. ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით იპოთეკური პორტფელის, იპოთეკური სესხების ზრდა იქნება 18% საშუალო და გრძელ, ანუ ასე ვთქვათ, 3-დან 3 წლის ფარგლებში, რაც ასე ვთქვათ, ჯანმრთელი ზრდა არის და რაც აუცილებლად გადაითარგმნება მოთხოვნაში. ანუ შეგვიძლია შევაჯამოთ, რომ მოთხოვნა იქნება და მიწოდება მეორეს მხრივ მათ შორის დეველოპერების მხრიდანაც, ანუ დეველოპერების განწყობა როგორია, ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხრიდან. ანუ ყველაზე მეტი საუბარი იყო, რომ დიდი პროექტებს შეიძლება შეექმნას საფრთხე, ჩვენ საუბრობთ დიდ პროექტებზე, რომელსაც TBC აფინანსებს. ერთის მხრივ აუცილებლად უნდა აღნიშნოს, რა მოხდა ამ ახალი რეგულაციით. ამ ახალი რეგულაციით შეიზღუდა გარკვეულწილად ის გაყიდვის არხები, რაც არსებობდა. ანუ თუ სიტყვაზე 2018 წელში მომხმარებელი წავიდოდა და ბანკიდან უფრო შედარებით მარტივად გამოიტანდა იპოთეკურ სესხს და შეიძენდა ბინას, დღეს ეს არხები უფრო, ასე ვთქვათ, შემჭიდროებულია, მოდით ესე ვთქვათ. თუმცა ესე გადაჭრით, რომ ვთქვათ, რომ იპოთეკა მაგალითად დეველოპერებს უკვე პრობლემა აქვს ამ მიმართულებით, ჯერ არ ჩანს ესე. ცალსახად შეგვიძლია, კი, აი აუცილებლად მანდ მივდივარ, ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ
იანვარი-თებერვლის მონაცემებით შენელებულია, ასე ვთქვათ, ბინების გაყიდვის რაოდენობა, თუმცა დეველოპერები აუცილებლად იპოვიან და ბანკიც ამაში აუცილებლად დაეხმარება და ჩვენ უკვე ვფიქრობთ გარკვეულ სქემებზე, როგორ შეიძლება ალტერნატიული პროდუქტი შევთავაზოთ დეველოპერს და საბოლოო მომხმარებელს, რომ მათ კვლავ შეძლონ ბინის შეძენა. ეს შეიძლება იყოს, როგორც თქვენ ბრძანეთ, განვადების დაფინანსება. შიდა განვადების დაფინანსების შემთხვევაში დეველოპერულ სექტორს ცოტა შეუნელდება ალბათ ახალი პროექტების დაწყებისათვის რაღაცა ტემპები. ძალიან საინტერესო იყო ის, რომ 46%-ით უზუსტად მახსოვს გაყიდვებზე მოდიოდა ახლად აშენებულ ბინებზე. შეიძლება 65 ბოდიში. ანუ უბრალოდ ძველი აშენებული იყო 45%-იანი. აი ეს ტენდენცია რამდენად შენარჩუნებადია და უკავშირდება თუ არა სწორედ სესხების აღებასთან დაკავშირებით პროცესს, როცა ბინის შეძენა უნდა მსურველს ამ შემთხვევაში იპოთეკურ სესხს იღებს უფრო უკეთესი თქვა თანხის მოცულობით და უფრო მარტივად ბანკისაგან, როცა ახლად აშენებულ ბინაზე არის საუბარი, ანუ უფრო მეტად ფასდება ეს ბინა. იყო თუ არა ეს გამსაზღვრელი ამ რიცხვების რეალურად მიღებისათვის? ჩვენ გონია რომ სამომავლოდ თუ კი უფრო შიდა განმავლობებზე გადავიდა სექტორი, პირიქით ახალ ბინებზე იქნება მეტი და მეტი მოთხოვნა, რახან პირველადი მოწოდების ბინები, რომელსაც თვითონ დიდი კომპანიების თავაზობენ მომხმარებელს, მათ აქვს სწორედ ბალანსზე ის შესაძლებლობა, რომ შიდა განმავლობები შესთავაზონ. რაც მეორად და ძველ აშენებულ ბინებზე გამოვა, რომ ადამიანი, როდესაც სხვა ადამიანის განხილვებს, იქ რაღაც განმავლობის არეალი უფრო ნაკლები რჩება ამის შეთავაზების. ასე რომ ჩვენ პირიქით გონია, რომ ახალ აშენებულ ბინებზე შედარებით მეტ მოთხოვნას წარმოქმნის ეს პროცესი სამომავლოდ. კიდევ რა საინტერესო მიგნოები იყო კვლევაში შეიძლება გამორჩა რამე, რომ საკმაოდ მოცულობითი და ბევრ ძალიან საინტერესო რიცხვი შეიცვალა და დარწმუნებული რომ მთელი წლის განმავლობაში კარგი სახელმძღვანელო იქნება ამა თუ იმ თემაზე სამუშაოდ, მაგრამ თქვენთვის ყველაზე საინტერესო რა მიმართულებები გამოიკვეთა, რა იყო მოულოდნელი შედეგი, თქვათ ამ სტატისტიკიდან გამომდინარე, რომელიც საბოლოო ჯამში მიიღეთ? საერთო ჯამში ალბათ კვლევა შეიძლება 4 ძირითადი მიგნებით შევაჯამოთ. პირველ რიგში არის რომ მოთხოვნის უკან ფაქტორები არის ჯანსაღი, რაც სხვა თანაბარ პირობებში აუცილებლად მოთხოვნის დასს იწვევს. მეორე რიგში ჩვენი პროგნოზი გარკვეულად შემცირებული მოწოდებისა ესეთ სახეზე გვაქვს. მესამე არის ფასების დინამიკა, რომელიც აი ამ ყველაფრის შეჯამებით მივიღეთ. ჩვენი ხედვა არის რომ ფასები გრძელვადიან ჰორიზონტზე ნელა და სტაბილური ტემპით გაიზრდება აუცილებლად. ახლო მომავალში გონია რომ დაახლოებით იმავე ბალანსში ინარჩუნებს რა ბალანსიც არის ახლა. სანამ სექტორი მოერგება ამ ყველა ახალ მიმდინარე რეალობებს, ასე ვთქვათ. და აგრეთვე ბოლო მნიშვნელოვანი მიგნება იყო რომ ამჟამად ბაზარზე არ არსებობს გადახურების ნიშნები, რაც ძალიან დიდი პოზიტივის მატარებელი ფაქტი არის თვითონ. და ეს არის ის მონაცემი, რასაც ჩვენი კვლევა რეგულარულად დააპდეიტებს ხოლმე და გამოსცემს ბაზარზე, რომ ყოველთვის საქმის კურსში იყოს ამ ბაზის ყველა მოთამაშე ამ სიტუაციის. ეს მათთვის არის ხო პირველ რიგში ეს ანუ ვისთვის ხნიდით აი ამ კვლევას ეგეც როდი. კვლევა იქმნებოდა ბაზრის ყველა მოთამაშისთვის, ეს არის როგორც შენებლები და დეველოპერები, ისე დამფინანსებელი სტრუქტურები, ისე მომხმარებლები, რომ ყველა საერთო ჯამში ცოდნა და სიტუაცია. იმ მონაცემებით, რაც თქვენ ხელთ გაქვთ, რამდენად შეგიძლიათ თქვათ, რომ თანაბარი არის განვითარების პერსპექტივა შედარებით მსხვილი და უფრო პატარა იაფიანი გარეგნებზე მომუშავე ან იგივე მცირე ფართობის გამყიდველი კომპანიებისთვის, რამდენად თქვათ ერთნაირი პერსპექტივა შეიძლება გქონდეთ ამ კომპანიებს? ჩვენ გონია ალბათ ზომასთან შესაბამისად რა თქმა უნდა. ალბათ სიტუაცია უფრო ხელსაყრელია შედარებით მსხვილი მოთამაშეებისათვის შედარებით ოდნავ, რადგანაც გაძვირებული მოწოდება თვითონ შეიძლება მარჟაზე გარკვეული სტრესის მომტანი იყოს. და ვისაც დიდი ბალანსშიტი აქვს, ისინი უფრო შეიძლება გამძლე აღმოჩნდნენ ამის მიმართ. ეს არ ნიშნავს, რომ სხვებისთვის არ არის ხელსაყრელი, უბრალოდ შედარებით თუ შედარებით მაშინ ალბათ მას. მცირე კვადრატული ბინების გაყიდვა, რომელიც საკმაოდ გაზრდილია და მშენებლობის ნაწილში თქვათ, ბევრი დეველოპერი ანჯოს ოპერაციობას მithumetes გარეუბნში პატარა კვადრატებია შევას, რაღაც ტურიზმის სექტორთან მასშია, მე ესე მგონია, არის თუ არა ეს რეალობასთან ახლოს. საინტერესო რაღაც გამოჩნდა, რომ ბინა პოპულარული არის მათ შორის სხვა მიზეზების გარდა, როგორც იჯარის შემოსავლის შემომტანი აქტივი, ანუ გაქირავების შედეგად მიღებული შემოსავლის შემომტანი აქტივი. ამ ხრივ ეს პირდაპირ მასში შეიძლება ჩავთვალოთ ტურიზმთან და ტურიზმის ზრდასთან ერთად. კი ბატონო, Airbnb სტატისტიკა ისედაც თვითონ შემოსავლიანობა არის ძალიან მაღალი და ვინაიდან კვლევა ეხებოდა თბილისს და თბილისი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ძირითადი ტურისტული ჰაბი არის, ამ ხრივ მოთხოვნის ზრდა მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ტურიზმის და ბინებზე მოთხოვნის ზრდაში სამომავლოდ. სამშობლო ნაწილში მეგონი თბილისი ეს ბაზარიც განავითარა და ალბათ უფრო განავითარებს კიდევ მცირე პატარა ბინები, პატარა კვადრატულობის, რომელიც ადამიანებს დამატებით შემოსავლის წყალშენება
ბათუმის აჭარის თქვენთვის რა მნიშვნელობის არის სწორედ ტურისტული მიმართულებით ამ შემთხვევაში დაკრედიტების ნაწილი და რამდენად დიდი არის პორტფელში ისეთი ვთქვათ შეთანხმებები, როცა ამ მიზნით ხდება ბინის შეძენა, ან როცა გაქირავებაზე აკეთებს აქცენტს თქვენი კლიენტი. რამდენად ვთქვათ გაქვთ მსგავსი სტატისტიკა? ზოგადად ვიტყვი, რომ ანუ ტურიზმის მიმართულება ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩვენი როგორც ქვეყნისთვის, ისე ტიბის ბანკისთვის. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ უნდა განვსვაოთ, ერთის მხრივ არის სასტუმროს დაფინანსების მიმართულება, სადაც ძალიან აქტიურად ვართ წარმოდგენილი. მეორეს მხრივ, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის ძალიან საინტერესო ტენდენცია იკვეთება, განსაკუთრებით გამოყოფდი აჭარის რეგიონს, სადაც ხედავთ, რომ გარკვეული აპარტ-ჰოტელების ტიპის მშენებლობები, ანუ დაფინანსებები ხდება, სადაც ჩამოდიან უცხოელები, ძირითადად ეს არის უცხოელი მოქალაქეები, ჩამოდიან და ყიდულობენ საკმაოდ ბევრ ბინას. ეს ბინები შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის სასტუმროს ტიპის ბინები, იმიტომ რომ ისინი მხოლოდ შეიძლება 2 კვირა ატარებენ იმ ბინაში, ასე ვთქვათ, წლის განმავლობაში და დანარჩენი პერიოდი არის გაქირავებული. ანუ ეს არის ჩავთვალოთ, რომ ძალიან საინტერესო ერთის მხრივ და პერსპექტიული მიმართულება. ამ შემთხვევაში თბილისსაც აქვს ნამდვილად პერსპექტივა, თუმცა ცალსახად ეხლა ამ ეტაპზე შემიძლია ვთქვა, რომ ხაზგასმით, რომ ბათუმი არის ლიდერი ამ მიმართულებაში. საინტერესოა ნამდვილად. მადლობა ამ კვლევისთვის პირველ რიგში, მადლობა სტუმრობისათვის და ძალიან საინტერესო ინფორმაციების გაზიარებისთვის. გიორგი დარჩიაშვილს, TBC ბანკის კორპორატიული დირექტორის მოადგილეს და თორნიკე კორზაიას, TBC კაპიტალის კონსულტანტს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ამ კვლევის დეტალურ ანალიზს BMG-ს ვებგვერდზე გაეცნობით, ამონარიდებს გუშინდელი პრეზენტაციიდან ძალიან საინტერესო სტატისტიკას, რომელიც ბევრი მიმართულებით არის საინტერესო, როგორც დეველოპერული სამშენებლო სექტორისათვის, ასევე ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც შენაძენის გაკეთებას გეგმავს, პირადი მოხმარებისათვის თუ რაიმე ბიზნესის გასავითარებლად. მოკლედ, საინტერესო ინფორმაციები გეულდებათ BMG-ზე, ამ საუბარს კი სულ რამდენიმე წუთში ნახავთ, როგორც სოციალურ ქსელებში, ასევე ჩვენს ვებგვერდზე. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გეულდება, იქამდე გადავხედოთ მომდევნო 3 დღის ამედის პროგნოზს და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რუბრიკის სპონსორია ემკვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. თბილისი მერიოტში და საქართველოში ზოგადად პირველად ენერგოეფექტურობის საერთაშორისო კონფერენცია ენერგოეფექტური მშენებლობა რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა. იმის ფონზე, რომ მშენებლობის და მშენებლობის გლობალური ასოციაციის კვლევა ადასტურებს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მსოფლიოში CO2-ის ემისიის 20% სწორედ სამშენებლო სექტორზე მოდის, რომლის 60%-იც ელექტრო და გამათბობელი სისტემის ხარჯია. მშენებლობა ყველა სხვა სექტორზე მეტ ენერგიას მოითხოვს. ეს განსაკუთრებით ცხადი ხდება პოპულაციის და შესაბამისად ურბანიზაციის
ინფლაციის ზრდის პარალელურად, რაც საბოლოო ჯამში ენერგიის მოხმარების ზრდაზე აისახება. შესაბამისად, ამ კონფერენციის მიზანი მაღალი ინტერესის საგანია, რადგან ენერგოეფექტურობის გაუმჯობესება ბენეფიტებს იძლევა რამდენიმე მიმართულებით. იქნება ეს ეკონომიკური, სოციალური თუ გარემოს დაცვის კუთხით მიღებული სარგებელი. ძალიან ბევრი საინტერესო გველოდება წინ და ელოდება კონფერენციის მონაწილეებს თუ დამსწრეებს, თუმცა არც საქმიანი დილის მაყურებელი დავიწყებია ლიკა ქარდავას, რომელიც მთელი ამ პროცესის სულის ჩამდგმელია და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად გვერდება. ახლა პირდაპირ ეთერში ლიკა დილა მშვიდობის და წარმატებულ დღეს გისურვებ. დილა მშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს თბილისი მარიოტი და როგორც შენ აღნიშნე, დღეს Property Georgia's და ინოვაციური ბიზნეს გადაწყვეტილებების ცენტრის ორგანიზებით იმართება საერთაშორისო კონფერენცია ენერგოეფექტურობა მშენებლობაში. აღნიშნული კონფერენციის დელეგატები არიან როგორც ქართული, ასევე უცხოური კომპანიების წარმომადგენლები, ხოლო სპიკერები უმეტესწილად უცხოეთიდან მოწვეული სხვადასხვა ენერგოეფექტურობის ცენტრის ხელმძღვანელები. ღონისძიების მთავარი პარტნიორია Green for Growth Fund, საფინანსო ინსტიტუტი და მხარდამჭერი ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური განვითარების სამინისტრო. ეს შეხვედრა არის საუკეთესო მაგალითი კერძო და სახელმწიფო სექტორის შეხვედრისა და დისკუსიისა. დღეს ჩვენი სტუმრები არიან საერთაშორისო უძრავი ქონების ფედერაციის პრეზიდენტი ასენ მაკედონოვი და ასევე Finance in Motion საფინანსო ინსტიტუტის წარმომადგენელი ამავდროულად სპიკერი ბატონი ივანე ლეკვთაძე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Thank you so much, Mr. Asen. This is your first time მადლობა, ეს არის თქვენი პირველი ვიზიტი საქართველოში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. Mr. Asen, could you please tell us about შეგიძლიათ გვითხრათ თქვენი მისიის შესახებ? რა არის თქვენი საქართველოში ვიზიტის მთავარი მიზანი და რა არის თქვენი მოლოდინები საქართველოსთან თანამშრომლობის კუთხით? დიდი მადლობა მოწვევისათვის. მიზეზი რის გამოც მე აქ ვარ არის ის რომ შევხვდე მთავარ მოთამაშეებს უძრავი ქონების ბაზარზე და სავარაუდოდ შემდეგი 2 თვის განმავლობაში მე გავმართავ ოფიციალურ შეხვედრებს უძრავი ქონების ფედერაცია შეიქმნა რამდენიმე წლის წინ და ჩვენ ამჟამად გვაქვს 49 წარმომადგენლობა რამდენიმე ქვეყანაში და საერთაშორისო გამოცდილებას ვიყენებთ იმ ქვეყნებში, სადაც საქმიანობას ვაწარმოებთ. ეს არის მიზეზი, რის გამოც ვართ საქართველოში. Mr. Makedonov, FIAPT's scope of activities is diverse. აქტივობების მასშტაბი არის საკმაოდ მრავალფეროვანი. განათლებით მოიცავს როგორც განათლების სფეროს, ასევე networking-ს, ურბანულ ასპექტებს, ენერგოეფექტურობის ასპექტებს. როგორ ხედავთ ენერგოეფექტური მშენებლობის განვითარების პერსპექტივას საქართველოს ჭრილში? დიდი მადლობა შეკითხვისათვის, ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ გაეროსთან 1994 წლიდან და მუშაობთ ორი ძირითადი მიმართულებით. შეკითხვა, რომელზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება და ასევე მთავარი თემა დღევანდელი კონფერენციისა არის ენერგოეფექტური მშენებლობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რადგან produced by 40% from the buildings. შენობებიდან ძირითადად გამოიყოფა 40%-მდე CO2 ან ნახშირორჟანგი. და მას შემდეგ რაც განხორციელდება ეს ენერგოეფექტური მშენებლობა, ეს მაჩვენებელი საგრძნობლად შემცირდება. Property size like New York every 40 days. So you can imagine that it's a very, very important issue that the future შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და შემდგომი 30 წლის განმავლობაში ჩვენ ავაშენებთ შენობებს, რომლებიც იქნება ენერგოეფექტური. დაბინძურების მაჩვენებელი ჩვენს პლანეტაზე ამჟამად არის საკმაოდ მაღალი და თუ კი არ მივიღებთ შესაბამის ზომებს, მაშინ აუცილებლად მივიღებთ კატასტროფულ შედეგებს. Our სპიკერზე, ჩვენ თავარ სპონსორზე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. ორიოდე სიტყვით თუ შეგიძლიათ თქვენი კომპანიის პოზიციიდან მოგვიყვეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ენერგოეფექტურობა საქართველოსთვის, კერძოდ მშენებლობის სექტორისთვის და როგორია თქვენი ჩართულობა ამ მიმართულებით?
ლიკა მადლობა პირველ რიგში ამ შესაძლებლობისთვის და იმისთვის, რასაც თქვენ კომპანია აკეთებთ. ფონდი მწვანე ზრდისთვის Green for Growth ფონდი ხელს უწყობს ენერგოეფექტური და განახლებადი ენერგიის პროექტების განვითარებას სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის რეგიონსა და კავკასიაში. ფონდი საქართველოში წარმოდგენილია 2013 წლიდან და ამ პერიოდის განმავლობაში განხორციელებული აქვს 80 მილიონ ევროზე მეტი ინვესტიცია ამ მიმართულებით. მშენებლობა ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა ენერგოეფექტურობის კუთხით. მშენებლობაში ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარება ერთ-ერთი მთავარი საშუალებაა, რითაც ფონდი რეგიონში სამშენებლო სექტორის მდგრადი განვითარების მხარდაჭერას ახორციელებს. რაც შეეხება დღევანდელ კონფერენციას, ჩვენ მოხარული ვართ, რომ პარტნიორები გავხდით ამ კონფერენციის, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს ენერგოეფექტურობის მნიშვნელობას და სექტორში ენერგოეფექტურობის განვითარებისთვის შესაბამის პოლიტიკურ და ეკონომიკურ მოთამაშეებს აერთიანებს. ეს სწორედ ის ინიციატივაა, რაც საქართველოში უძრავი ქონების და სამშენებლო სექტორს ესაჭიროება, მით უფრო რამდენადაც ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარება უკვე საკანონმდებლოზე მოთხოვნადი ხდება ევროკავშირიდან ასოცირების ხელშეკრულების შესაბამისად. ძალიან დიდი მადლობა ივანეს სტუმრობისთვის, ჩვენი მხარდაჭერისთვის, ღონისძიების მხარდაჭერისთვის, სპიკერობისთვის. Special thanks to Mr. Asen Makedona for his visit, first time visit to Georgia. We wish prosperity to Fiat and hope that we will have every success in Georgia and globally as well. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად იყო. იმედი მაქვს, რომ აღნიშნული ღონისძიება იქნება საუკეთესო მაგალითი კერძო და სახელმწიფო სექტორის თანამშრომლობის და წინ გადადგმული ნაბიჯებიც მალე გვექნება სახეზე. მადლობა ლიკა, საინტერესო საუბრისათვის. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ლიკა ქარდავა პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი არსენ მაკედონოვს, FIAIPS-ის მსოფლიო პრეზიდენტს და ივანე ლეკვთაძეს Financing Motion-ის საინვესტიციო ოფისერს მასპინძლობდა. დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება კონფერენცია, რომელზეც ჩვენი სტუმრები ახლა საუბრობდნენ. ენერგოეფექტური მშენებლობა ძალიან საინტერესო მიმართულება არის, მათ შორის ქართული დეველოპერული კომპანიებისათვის. იმ სიახლეებიდან გამომდინარე, მათ შორის, რომელიც საქართველოს კანონმდებლობაში ამოქმედა ეტაპობრივად და უახლოეს მომავალში ველოდებით, რომ საკანონმდებლო ჩარჩოც უნდა დაიხოცოს ამ ნაწილში, ქვეყანას აქვს ვალდებულება ევროკავშირის მხრიდან, რომ ენერგოეფექტური შენობები კიდევ უფრო მეტად იყვნენ წარმოდგენილები ბაზარზე, არსებული მშენებლობები რაღაც ფორმით გადაკეთდეს და მეორეს მხრივ ახლა დაშენებული შენობები მაქსიმალურად იყოს ენერგოეფექტური, რაც მნიშვნელოვანი არის როგორც ევროდირექტივის შესამცირებლად, ასევე თითოეული მომხმარებისათვის ხარჯის შესამცირებლად და რა თქმა უნდა გარემოზე ზემოქმედების შესამცირებლად. ძალიან საინტერესო კონფერენცია გელოდებათ დამსწრეებს, მონაწილეებს და რა თქმა უნდა ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი, რომ უფრო მეტი იცოდეს ამ მიმართულებით ქვეყანაში სამომავლო გეგმებზე და იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც კომპანიები დრო და დრო სთავაზობენ ხოლმე მომხმარებელს. საქართველოში პრინციპში ბექა ამ ნაწილში ვალდებულება პირველ რიგში ჩნდება სახელმწიფო სტრუქტურების შენობებთან დაკავშირებით, სახელმწიფო საჯარო შენობებთან დაკავშირებით, თუმცა ჯერ მაინც არ აქვს ჩამოყალიბებული რა შეიძლება იყოს და კანონმდებლობა როგორ არეგულირებს. ხო, უკვე აშენებული რაც არის, მისი შეფუთვა მოუწევთ, ნებისმიერ შემთხვევაში ის ენერგოეფექტური გახდეს და ახალი მშენებლობების ენერგოეფექტურად ჩატარება პირველი სახელმწიფოს და შემდეგ თუ არ ვცდები 2021 წლიდან უკვე ყველას უნდა ჩაერთოს ეს რეგულაცია, შენახსენე რომ შეამცირებს ხარჯებს მომხმარებლებისთვის სამომავლოდ, მაგრამ დასაწყისში თავისთავად ცხადია რომ გაზრდის ხარჯებს დეველოპერებისთვის, რაც შეიძლება რომ ფაში აისახოს, მაგრამ ჩვენ მოვისმინეთ რომ ანუ თბილისში ჩვენზე მეტად განვითარებული, მაგრამ დაახლოებით ჩვენი ტიპის ქალაქებთან შედარებით, მაინც შედარებით მცირეა უძრავი ქონების ფასები და ეს ზრდა ასულაც არ არის ცუდი, ეს ნიშნავს რომ მოთხოვნა არსებობს ჯანსაღ ბაზარზე და თავი ადამიანებს კონდეთ შემოსავალი რომ ამ ზრდის პირობებში თეორია ეკონომიკის გაზრდის თქვათ ფეხის აწყობა მოხდება. მოკლედ ძალიან საინტერესო დღე იქნება. ერთგვარად დეველოპერული მიმართულებით მე მგონი მრავალმხრივი ინფორმაციის თავმოყრა მოახერხეთ. მშენებლობაზე და ენერგოეფექტურობას კაი რაღაცები დაამბეჭდა დღეს. საქმიანი ეთერში საქმის კუშიც არწმუნებული რომ ბევრი საინტერესო ელოდება ჩვენს მაყურებელს. დღის განმავლობაში ბექა პაციკაძე რამდენჯერმე გაგიახლებთ ინფორმაციას ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე სიახლეებთან დაკავშირებით. მე ხვალამდე გემშვიდობებით და კიდევ ერთ პირობას რომ აუცილებლად იკითხოთ BMG-ზე სიახლეები, რომელიც მუდმივ რეჟიმში შემოგთავაზებთ ყველა საინტერესო და მნიშვნელოვან ამბავს ბიზნესსა და ეკონომიკასთან დაკავშირებით. მოკლედ ბედნიერი დღე წარმატებები ხვალდირის 8-ზე ხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე.